რადიო იმედის დროით საქართველოში 17 საათი და 17 წუთია. ქალბატონებო და ბატონებო, გთხოვთ მიესალმოთ. ლაშა უჩავა, რადიო იმედსა. გადაცემის სპონსორია ლინექსპორტე. ანტიბიოტიკოთერაპიის დროს ორგანიზმის დასაცავად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაცემათა ციკლის ოქროს 17 გენერალური სპონსორია ღვინისა და ალკოჰოლიანი სასმელების საერთაშორისო კონკურსის საქართველოს ღვინის სამშობლო თანაორგანიზატორი ღვინის მაღაზია რეზერვი. ღვინის მაღაზია რეზერვი. ჭეშმარიტი ღვინის მარაგი. მოგესალმებით რადიო იმედის მსმენელებს ტალღაზე FM 105.9 დღეს ორშაბათია და 17:17-ის დროით ჯანმრთელობის დრო არის. დღეს ვისაუბრებთ ძალიან აქტუალურ საკითხზე, რომელსაც ქვია არტერიული ჰიპერტენზია, ანუ მაღალი წნევა, რომლის დროსაც ციფრები აღემატება 140-90 მმ ვერცხლისწვეტისა, კლინიკური მდგომარეობაა ეს დაავადება და ხშირად მას შუმკვლელსაც უწოდებენ, რადგან იგი უსიმპტომოდ მიმდინარეობს ხანგრძლივი დროის განმავლობაში. თუმცა ზოგ შემთხვევაში შესაძლოა ახასიათებდეს მკაფიო სიმპტომები, თავის ტკივილი, ძილიანობა, გულის ფრიალი, მხედველობის დაბინდვა, დაღლილობა, თავბრუსხვევა, სმენის პრობლემები, სუნთქვის გართულება, გულის რითმის დარღვევები და ასე შემდეგ. მისი აქტუალობა დღესდღეობით საკმაოდ მაღალი არის, ვინაიდან ის წარმოადგენს სიკვდილიანობის ერთ-ერთ მთავარ მიზეზს. დღეს გულსისხლთა სისტემის დაავადებებში ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით 2012 წელს მათ 17 მილიონი ადამიანი ემსხვერპლა, მათგან 7,4 მილიონი გულის იშემიური დაავადებებით გარდაიცვალა, დაახლოებით 6 მილიონი კი ინსულტით. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მტკიცებით სიკვდილის შემთხვევათა 80%-ის თავიდან აცილება შესაძლებელია, როდესაც ისმის კითხვა, რა თქმა უნდა, აქ საუბარი არის არტერიული ჰიპერტენზიის მკურნალობაზე და სწორედ ამ თემებზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენ სტუმართან ერთად, რომელიც გახლავთ ბატონი ზურა კლიმიაშვილი, კარდიოლოგი, მედიცინის დოქტორი, კლინიკა პინეოს კლინიკური ხელმძღვანელი. მე მგონი არაფერი გამორჩა რეგალიებიდან. მოგესალმებით ბატონი ზურა. პინეოს ხელმძღვანელი. აჰა. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა მინდა ესეთ დატვირთული სამუშაო დღის შემდეგ გადაგიხადოთ, რომ ეწვიეთ ჩვენ გადაცემას და ჩვენი თემა, როგორც აღვნიშნეთ, ეს არის არტერიული ჰიპერტენზია დღესდღეობით. ზოგადად რა არის არტერიული ჰიპერტენზია და როგორ ხდება, ვთქვათ, მისი განსაზღვრება დღეს მედიცინაში? თქვენ უკვე შესავალშივე თქვით, რომ არტერიული ჰიპერტენზია დღეს თანამედროვე მედიცინის და არა მარტო მედიცინის, თანამედროვე მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა, გამომდინარე იქიდან, რომ სამწუხაროდ სიკვდილობის ძალიან დიდი წილი ზუსტად გულსისხლთა სისტემაზე მოდის, ამაზე არავინ არ დაობს დღეს და აი გულსისხლთა დაავადებებს შორის გართულებების ყველაზე ხშირი მიზეზი ზუსტად არტერიული ჰიპერტენზია. რაც შეეხება თუ რას ნიშნავს, თქვენ უკვე დაასახელეთ ციფრები, რომ წნევის ციფრები, არტერიული წნევის ციფრები მეტი 140-90-ზე ითვლება არტერიული ჰიპერტენზიად. თუმცა თავისი არსით არტერიული ჰიპერტენზია არ არის მხოლოდ წნევის ციფრებით გამოხატული, ეს არის ძალიან კომპლექსური და მრავლის მომცველი პრობლემა, რომელიც თავის თავში აერთიანებს ძალიან ბევრ მექანიზმებს, პათომექანიზმებს, რომელთა დიდი ნაწილი დღესაც კი ამოუცნობია, ამიტომ ის ითვლება დღეს ერთ-ერთ ყველაზე რთულ პრობლემა პათოლოგიად და ამაზე მეტყველებს ისიც, რომ ეს ის თემა და საკითხი, რომელზეც თანამედროვე მსოფლიოს წამყვანი სპეციალისტები, კარდიოლოგები, მეცნიერები ბოლომდე ჯერ კიდევ ვერ თანხმდებიან. ბევრი მიზეზი მისი განვითარებისა, პათომექანიზმები უცნობია დღესაც კი, შესაბამისად კურნალობის მეთოდების მიუხედავად იმისა, რომ 21 საუკუნეში ვართ, მიუხედავად იმისა, რომ თანამედროვე მაღალ ტექნოლოგიური საშუალებები უამრავი სხვადასხვა გზით გვეხმარებიან დავადგინოთ ესა თუ ის შესაძლო მიზეზი წნევის აწევისა და რაც მთავარია მედიკამენტები, თანამედროვე მედიკამენტები ასევე ძალიან დიდ დახმარებას გვიწევენ
როგორც ექიმებს რა თქმა უნდა ისე პაციენტებს იმაში რომ პრობლემა რაღაცნაირად გადაიჭრას პრობლემა ჯერჯერობით არის დაუმარცხებელი გადაუჭრელი და ეს უკვე მეტყველებს მის აი დიდ აქტუალობას და სირთულეს და სწორედ ალბათ ერთ-ერთი მიზეზი და მის აქტუალობას რაც ასახავს დღეს მსოფლიოში გახლავთ ის რომ 2005 წლიდან მსოფლიო დღე აღინიშნება ჰიპერტენზიის მაისის თვეში ხო მე რამდენადაც ვიცი და სწორედ ეს თავისი აქტუალობიდან გამომდინარე არის მე აქვე მინდა ჩვენი მსმენელებს შევახსენოთ ჩვენი ტელეფონის ნომერი ეს გახლავთ 2921180 და 2921199 თქვენ შეგიძლიათ დაგვისვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები და ჩვენ შევეცდებით გავცევთ ამ კითხვებს პასუხი. თქვენ აღნიშნეთ რომ ბევრი სიმპტომატიკა არსებობს არტერიული ჰიპერტენზიასთან მიმართებაში, თუმცა შესაძლებელი არის ხშირ შემთხვევაში ის მიმდინარეობდეს როგორც ცალკე დაავადება, ცალკე ნოზოლოგია, ასევე ის თანხლები არის ძალიან ბევრი დაავადების ჩვენს ანუ არტერიული ჰიპერტენზია როგორც ასეთი განიხილება დღეს როგორც ცალკე დაავადება თავისი კლასიფიკაციით და მართვის სახელმწიფოებრივი გაიდლაინით ეგრეთ წოდებული და ამავე დროს ის წარმოადგენს თავის მხრივ ასევე დამოუკიდებელ ერთ-ერთ ყველაზე დიდ რისკ ფაქტორს გულსაღად დაავადებების გართულებების. ამიტომ ეს ორი ბუნება მაშინ როგორც დაავადება და როგორც რისკ ფაქტორი თავისთავადებს და თქვენ უკვე აღნიშნეთ რომ მისი აქტუალობიდან გამომდინარე მსოფლიომ დააწესა ჰიპერტენზიის დღე და უფრო მეტიც წელს თვეც კი იყო ჩვენთან მაისის თვენთლიანად მიძღვნილი იყო ჰიპერტენზიისადმი მის დამით ცნობადობის, მოსახლეობაში ცნობადობის ამაღლებისადმი და ეს ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი კარგი, ასე ვთქვათ, აქცია იყო, სოციალური აქცია, რომელსაც მე ვფიქრობ კარგი ეფექტი ჰქონდა და ეს ნელ-ნელა გამოჩნდება თუ გაგრძელდება მსგავსი აქციები და უნდა გაგრძელდეს აუცილებლად იქნება ძალიან კარგი რა თქმა უნდა. სანამ გადავალთ დაავადებებზე, რომელიც თანხლებიც შეიძლება იყოს, ეს არტერიული ჰიპერტენზია მანამდე მსმენელი ყავს ხაზზე. მოგესალმებით, გისმენთ. გამარჯობათ. მე მაწუხებს დიაბეტი, პლუს წნევა მაქვს 160-170, ხშირად 48 დამინიშნენ ეხლა ნოლი before დღე ნაპაში ვიღებდი, მაგრამ ეხლა ნოლი პრინზე გადავედი და რაც მეტყვით ამ პრეპარატის შესახებ, მაგალითად რაც დიაბეტი გაქვს. ყოფილი ვარ, მაგრამ ისე მაღალი წნევები მაქვს. რამდენი ხანია რაც დიაბეტი გაქვთ? დიაბეტი რაღაც 2 წელია რომ მაქვს. და რა პერიოდი არის რაც გადახვედით ნოლი პრილ before-ზე? ნოლი ერთი კვირა. ერთი კვირა. უფრო სწორად 10 დღე იქნება რაც ამ პრეპარატს ადრე ნაპაში ვიღებდი. არ იყო საკმარისი. მაგრამ არაფერია საერთოდ რა არ მიწევდა წნევა. 160-170 მქონდა და აი რაც მეტყვით ამ პრეპარატზე ნოლი პრიმ before-ზე. კი ბატონო. დიდი მადლობა კითხვისთვის. მადლობა შეკითხვისთვის. შეკითხვა პრინციპში ეხება იმ კითხვასაც, რაც ჩვენ უნდა დავსვათ, ხო? თანხლების მდგომარეობაზე. ზუსტად დავიწყებ იმით, რომ შაქრიანი დიაბეტი და ჰიპერტენზია ერთ-ერთი ყველაზე ხშირად თანხმედრადი დაავადებებია, პრობლემებია და მათი ერთად ყოფნა, მათი ერთობლიობა ნიშნულოვნად ზრდის იმ რისკს, რაც თითოეულ მათგანს ცალკე გააჩნია. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როცა ადამიანს შაქრიანი დიაბეტიც აქვს და ასე ვთქვათ ჰიპერტენზიაც, მაღალი არტერიული წნევაც მაქსიმალურად იყოს ყურადღებით პრობლემისადმი, რას გულისხმობს ყურადღება, რა თქმა უნდა, წნევის კონტროლს და სწორ მართვის პირველ რიგში ცხოვრების სწორ წესს, კვება და ფიზიკური აქტივობა, ძილი, ასე შემდეგ და რა თქმა უნდა მედიკამენტურ მკურნალობას. ახლა ჩვენმა კითხვის ავტორმა მედიკამენტები დაასახლა, ნოლი პრილ before-ზე გადავედიო. ეს მედიკამენტი დღეისათვის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალებად ითვლება, გამოცდილება ძალიან დიდი დაუგროვდა თავისი კვლევები. დღეს საერთოდ, როდესაც საუბრობთ მკურნალობაზე, ამ შემთხვევაში არტერიული ჰიპერტენზიის, ძალიან მნიშვნელოვანია ერთი თემა, კერძოდ ის, რომ რითი ვმკურნალობთ. ანუ არის უამრავი საშუალებები მედიკამენტები, რომელთა ჩვენ შეგვიძლია თავისუფლად წნევა დავწიოთ, ანუ ციფრები შევამციროთ.
რა თქმა უნდა ზოგადად ერთის მხრივ წნევის ციფრების შემცირება რა თქმა უნდა კარგია და მას გარკვეული ეფექტი აქვს, მაგრამ დღევანდელი გადასახედიდან აქ უკვე არ არის საკმარისი მხოლოდ ციფრების შემცირება, ძალიან მნიშვნელოვანია თუ რა მედიკამენტით ვამცირებთ ამას. ანუ გულისხმობ რომ კონკრეტულ მედიკამენტს რა მტკიცებულებები აქვს დღეისათვის დაგროვებული თავის აქამდე ჩატარებულ კვლევებში, რომ მან გარდა იმისა რომ წნევის ციფრები შეამცირა, ნორმალურად ჩამოიყვანა. აი ამის გარდა კიდევ რა დამატებითი, ასე ვთქვათ, დახმარება გაუწია კონკრეტულ შემთხვევაში პაციენტს. ანუ იგულისხმება რომ არტერიული ჰიპერტენზია დაკავშირებულია უამრავ გართულებებთან და რამდენად ააცილა ეს გართულებები. საქმე იმაშია, რომ ბევრი დღეისათვის ასევე ბევრი ცნობა დაგროვილი იმის შესახებ, რომ კონკრეტული მედიკამენტები წნევის ციფრებს ამცირებენ, მაგრამ ვერ ამცირებენ გართულებებს, თქვათ ინფარქტს, ასე ვთქვათ, გულის უკმარისობას და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია კონკრეტული არჩევნის დროს აი ეს ინფორმაცია ადამიანს ჰქონდეს, ასე რომ აუცილებლად სასურველია რომ კონკრეტული დანიშნულების მიღებისას ექიმისგან მოდიოდეს ეს, იმიტომ რომ ექიმი იცის ეს მტკიცებულებები. რაც შეეხება კონკრეტულ მედიკამენტს, ნოლიპროლი ფორტეს, ეს სწორედ ის მედიკამენტია, რომელსაც ეს მტკიცებულებები დღეისათვის ძალიან მაღალი დონის კვლევებით გააჩნია და მან შეუძლია გარდა წნევის ციფრების შემცირებისა და მოწესრიგების და რეგულირებისა, ასევე თავიდან ააცილოს ადამიანს ის გართულებები, რომელიც არტერიული ჰიპერტენზიას ახლავს, ეს არის მიოკარდიის ინფარქტი, ინსულტი, გულის უკმარისობა, პერიფერიული დაავადებები და არტერების დაავადებები და ასე ის, რაც არტერიული ჰიპერტენზიის სამიზნე დაავადებები. და გარდა ამისა, მე ჩემი კუთხით შავერთვები აღნიშნა პაციენტმა, რომ შაქრიანი დიაბეტი აქვს და ამ შემთხვევაში თანხლები დაავადებები მკურნალობის დროს. ეს ძალიან დიდი მნიშვნელოვანია, გეთანხმებით, მადლობა რომ შემახსენეთ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ზუსტად გარდა იმისა წნევის ციფრები რამდენად მცირდება, მნიშვნელოვნად გათვალისწინებული იქნას თანხლები დაავადება რა არის. აი ამ შემთხვევაში დიაბეტი იყო. ასევე ამ დროსაც ყველა მედიკამენტს არ აქვს ასე ვთქვათ კომფორტული ჩვენება, რომ აი ამ კომბინაციის დროს იყოს გამოყენებადი იმ მტკიცებულებებით, რაც დღეისათვის არსებობს. დიაბეტის შემთხვევაში და ჰიპერტენზიის შემთხვევაში კონკრეტულ მედიკამენტს ნოლიპროლი ფორტეს ზუსტად ძალიან მყარი მტკიცებულებები გააჩნია. ძალიან დიდი მადლობა. სანამ შემდეგ კითხვას ჩვენ დავსვათ, სმენელი გველოდება ხაზზე. მოგესალმებით, გისმენთ. ისმენთ გამარჯობა. გამარჯობა. ესეთ შეკითხვა მაქვს. სხვა ენათას წლების განმავლობაში. დიახ. ისმით წლების განმავლობაში ხანდახან ვაშორებ ხოლმე კაპტოპერთან, მაგრამ ეს წლები ვერ დავრეგულია 160-180 მაინც ამქონე. დიახ. გავიგე პრეპარატი ტრიპლიქსამინა, რაც მეთქვით ამ პრეპარატზე შეიძლება? თანხლები დაავადება გააქვთ რაიმე? თანხლები და არა, მე მარტო იწნევები მაქვს. მარტო წნევები გვაწუხებს და დიდი მადლობა შეკითხვისთვის. მეორე მსმენელიც არის ხაზზე, გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. ხაზან მე და ჩემი სამბავი მაინტერესებს და მაღალი წნევები აქვს და აი მაინტერესებს ნული პრინ თუ მისცეს ამალი შეიძლება თუ არა რომ მისცეს ამალი. და დიდი მადლობა კითხვისთვის. ალბათ ცოტათი რთული არის ხოლმე ესე პირდაპირ ეთერში რეკომენდაციის მიცემა ყოველგვარი გამოკვლევების შემდეგ გარეშე, მაგრამ ჩვენ ორივე მსმენელს რა თქმა უნდა უპასუხებთ. უბრალოდ რამოდენიმე წუთის შემდეგ ეხლა რეკლამის დრო არის ჩვენს ეთერში და შევახსენებ აქვე ტელეფონის ნომრებს ჩვენ მსმენელებს. ეს გახლავთ 292 11 88, 292 11 99. თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და დაგვისვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები. მე რამოდენიმე წუთით გემშვიდობებით, რეკლამის შემდეგ ისევ დაგიბრუნდებით დროებით. რა უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ? ან შემოგიტია ჩაკიკმა? თუ აქტივდათ ხერხემალი ან ვერ შველით სახსრების ტკივილს? გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ? ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე. გადაცემის სპონსორია ლინექსპორტე. ანტიბიოტიკოთერაპიის დროს ორგანიზმის დასაცავად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაცემათა ციკლის ოქროს 17 გენერალური სპონსორია ღვინის მაღაზია რეზერვი. ღვინის მაღაზია რეზერვი. ჭეშმარიტი ღვინის მარაგი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით რადიო იმედზე, ტალღაზე FM 105.9. დღეს ორშაბათია 17-17-ის დროით კი
ჯანმრთელობის დრო არის და დღეს ჩვენ საუბრობთ ძალიან აქტუალურ საკითხზე, რომელსაც ქვია არტერიული ჰიპერტენზია და ჩვენი სტუმარი გახლავთ საქართველოს გულსისხლთა დაავადებების პრევენციისა და რეაბილიტაციის ასოციაციის პრეზიდენტი, კლინიკა კარდიონეტ პინეოს ხელმძღვანელი ბატონი ზურა კლიმიაშვილი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბატონ ზურა და ალბათ მსმენელებს უნდა ვუპასუხოთ წინა მსმენელებს რაც დაგვისვეს, ანუ ძირითადად იყო ერთი კითხვა ენაპაშსა და ის ტრიპლიქს ამ შორის. ახლა რაც შეეხება აი ამ თემებს, პირველი აქ როგორც ჩანს საკმაოდ ცნობადი გახდა ეს სახელები უკვე მოსახლეობაშიც და პირველი რიგში რასაც მინდა აუცილებლად ხაზზე გავუსვა, აი ასე რომ თქვათ ერთი მედიკამენტი შევცვალო, მეორეთი აბა ის თუ შეიძლება, აბა ის თუ ხო, რა თქმა უნდა ასე არ იქნება სასურველი ნებისმიერ შემთხვევაში ასეთი გადაწყვეტილება უნდა მოხდეს ექიმთან შესაბამისი მონაცემების საფუძველზე, შესაბამისი ასე თქვათ განშვის საფუძველზე, იმის მიხედვით ექიმი როგორ და რაც ჩათვლის საჭიროს. რაც შეეხება კონკრეტულ შემთხვევაში, ახლა რამდენად კარგი მედიკამენტია დაასახელა ტრიპლექსამი პირველ კითხვის ავტორმა, რა თქმა უნდა ეს მედიკამენტი დღეს არის ერთ-ერთი საუკეთესო არჩევანი კონკრეტულ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ასე არა რომ აი შეიძლება თუ არა შეიძლება იყოს შემთხვევა, როცა არ შეიძლებაოდეს მის ტკივა, შეიძლება იყოს შემთხვევა, როცა საჭირო და აუცილებელი და საუკეთესო არჩევანის იყოს უმრავლეს შემთხვევაში ასე ახლა, მაგრამ ეს მაინც ექიმმა უნდა გადაწყვიტოს ეს ცალსახად, ხო? კარგი არის, იმიტომ რომ წერან ჩვენ საუბრობთ რომ მედიკამენტს უნდა გქონდეს მტკიცებულება გარდა იმისა, რომ მასშეულა წნევის დაქვეითება, რამდენად ის ამცირებს იმ გართულებებს, რაც ჰიპერტენზიას ახსოვთ. აი ამ ტრიპლექსამს ეს განსაკუთრებით მაღალ დონეზე აქვს მტკიცებულებებით მოპოვებული, ეს ერთი და მეორე თანამედროვე შეხედულებები მკურნალობაზე და ამ შემთხვევაში ჰიპერტენზიის არტერიული წნევის მკურნალობაზე საუბრობთ, უკვე მიდის იქიდან რომ რაც შეიძლება შემცირდეს რაოდენობა მიღებული აბებისა, მიღებული რაოდენობა თვითონ ტაბლეტების, იმიტომ რომ ადამიანებს უწევს საკმაოდ დიდი რაოდენობა ტაბლეტების მოხმარება, როდესაც მკურნალობენ ასეთ რთულ დაავადებებს და ზუსტად იქითკენ მიდის შეხედულებები და მოწოდებები, რომ შემცირდეს და აი ესე შეიქმნა გაერთიანებული რამდენიმე მედიკამენტის გაერთიანებული კომბინაციები, რომელიც ერთ აფშია ჩატეული, ასე მოქცეული. აი ამის ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი ტრიპლექსამი, სადაც 3 აბი არის ერთ აფში მოქცეული და ამ ხრივადაც ის რა თქმა უნდა ერთ-ერთი საუკეთესო არჩევანია, ოღონდ რა თქმა უნდა ხაზს გავუსმენ კონკრეტულ ჩვენებით კონკრეტულ შემთხვევაში ეს ექიმა უნდა გადაწყვიტოს აუცილებლად, ხო? მეორე კითხვა ნული პრილზე იყო, ხო, იგივე ჩვენ ვისაუბრეთ უკვე ამ მედიკამენტზე, კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ, რომ ის არის ერთ-ერთი ასევე საუკეთესო არჩევანი, ის განსხვავებით ტრიპლექსამისგან ორმაგი კომბინაცია, აქაც კომბინირებულია საერთოდ თანამედროვე სახელმძღვანელო ჰიპერტენზიის მკურნალობის უკვე მოგვიწოდებს ამამად, რომ საწყისი ეტაპებიდანვე გამოვიყენოთ კომბინირებული უმეტეს შემთხვევაში კომბინაციები, იმიტომ რომ უფრო მეტია ალბათობა კარგი შედეგის მიღებისა და იმ გართულებების აცილების რაც მოსდევს ჰიპერტენზიას, კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ და ამ შემთხვევაში როდესაც კომბინაციას ვიყენებთ, ძალიან მნიშვნელოვანია რომ ორი აბის მაგალითად იყოს ერთი აბი მიღებული დღის განმავლობაში და ზუსტად აი ესეთ ფიქსირებული კომბინაციები, როგორც თქვა ამ შემთხვევაში ნული პრილზე საუბრობთ, არის ერთ-ერთი საუკეთესო არჩევანი, როგორც ეფექტით წნევის დასაწევად, ასევე იმ მტკიცებულებებით, რომ მას შეუძლია გართულებები ააცილოს თავიდან კონკრეტულ. კიდევ ერთი მსმენელი ყავს ჩვენ ხაზზე. მოგესალმებით, გისმენთ საცხაროდ გაითიშა მსმენელი. და ბატონ ზურა, ჩვენ ვისაუბრეთ ერთ-ერთ თქვა თანხლებ დაავადებაზე, ანუ დაავადებაზე უпростоრად, რომელიც ხშირ შემთხვევაში შეჭიდული არის არტერიული ჰიპერტენზიასთან, ეს გახლავთ შაქრიანი დიაბეტი, თუმცა არსებობს რა თქმა უნდა ძალიან ბევრი დაავადებები გარდა შაქრიანი დიაბეტისა, რომელიც ხშირ შემთხვევაში ერთ-ერთი გამომწვევი მაპროვოცირებელი მიზეზი არის, ესე ვთქვათ, არტერიული ჰიპერტენზიის და მე მგონი ისე მსმენელი ყავს ხაზზე. მოგესალმებით, გისმენთ. მოგესალმებით. ხათქაგიბძანეთ რომ წამოს ვერ გიჩვენთ და რაღაც ახალ რჩევაზე არ არის ლაპარაკობთ, მე და კითხოთ პროდუქტალი ხშირად ტრიალებს ეს რეკლამაში და გულის მკვლევარია თუ რა არის ეს წამოს შეიძლება რომ გითხრათ ერთი-ორი სიტყვით. ძალიან დიდი მადლობა კითხვისთვის. მოკლედ გათვითნობიერებული არის მოსახლეობა. სხვადასხვა, ესე ვთქვათ, რა თქმა უნდა, ტელერადიო სივრცეც ამას უზრუნველყოფს სხვადასხვა ტიპის რეკლამები და ხშირ შემთხვევაში დამეთანხმებით ალბათ, რომ მეზობლისგან რჩევა,
თქვათ ნათესავისგან რჩევა აღნიშნული პრეპარატების იწვევს ხოლმე გარკვეულ კითხვებს. ამ შემთხვევაში ახლა შემოვიდა დასვა კითხვა ძალიან მოკლედ უპასუხებ. ეს გავრცელებულია სხვათა შორის და კარგია რომ ეს კითხვა დაისვა ზოგადად ეს მედიკამენტთან. ანუ მკვებავი ისმის ძალიან რაღაც ესე გავრცელებულ მასიურ სიტყვას რომ აი გულის მკვებავი და ის ამ შემთხვევაში პროდუქტალი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და სერიოზული მედიკამენტი კონკრეტული პრობლემის გულის ისემიური დაავადების სტენოკარდიის სამკურნალოდ. არ დავარქვევ მას ესეთ სიტყვას მკვებავს, მაგრამ მას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელოვანი ფუნქცია, როდესაც არის შესაბამისი პრობლემა, როგორც არის ისემიური დაავადება სტენოკარდია. ეს არ არის ის მედიკამენტი, რომ ასე ვთქვათ, ადამიანმა პროფილაქტიკისთვის მიიღოს. მას აქვს თავისი კონკრეტული ჩვენება, როდესაც უკვე დაავადებაა გამოხატული და ძალიან ისეთი საინტერესო ჩვენება აქვს და ძალიან ფართოდ გამოყენებადი. შემოვიფარგლოთ ალბათ ამ შემთხვევაში ამით, იმიტომ რომ თემა სხვა არის. სხვა არის. კი, დღეს ჩვენი თემა გახლავთ არტერიული ჰიპერტენზია და დაზღვეული ამ დაავადებისგან, რა თქმა უნდა, არავინ არ არის, შეიძლება ყველას დაემართოს, მაგრამ მე როდესაც ვეცნობოდი აღნიშნულ საკითხს, ამოვიკითხე რამოდენიმე, ესე ვთქვათ, ფრაზა, რა დროსაც რაც გასათვალისწინებელი არის, როგორც მკურნალობაში, ასევე პრევენცია პროფილაქტიკაში და ერთ-ერთი მათგანი იყო რასა. ანუ დადგენილია, რომ გარკვეულ რასებში ბევრად უფრო მეტად არის გამოხატული არტერიული ჰიპერტენზია, როგორც დაავადება სხვა რასებისგან განსხვავებით ძირითადად. ხომარ სტატისტიკისთვისაც ხომ არ მოგიკრავს? სტატისტიკისთვის არ მომიკრავს თვალი და დაახლოებით როგორ არის? ანუ ჩვენ რასაზე რო ავიღოთ ამ შემთხვევაში კავკასიელებზე. ხო, ანუ რასას ამ შემთხვევაში მე ცოტა სხვანაირად შევხედავ, უფრო პრინციპული და დიდი მნიშვნელობა აქვს მკურნალობის თვალსაზრისით მედიკამენტური მკურნალობის არჩევისას, იმიტომ რომ კონკრეტულ შემთხვევაში აი რასობრივი სხვაობისას იქ არის ჯგუფები მედიკამენტების, რომლებიც ძალიან ფართოდ გამოიყენება ჰიპერტენზიის სამკურნალოდ და კონკრეტულ რასებში ის უეფექტოა. მაგალითად აფროამერიკელებში უეფექტოა აი ეს რასაც ახლა სახელებით საუბრობდით, წეგან ეგრეთ წოდებული ანგიოტენზი რეცეპტორის გადაქმნილი ინჰიბიტორი მოსახლეობისთვის ეს ცოტა იგივე ბეტა ბლოკერები, ასევე ნაკლებ ეფექტურები არიან, იქ სხვა არჩევანი უფრო არის. ანუ ამ კუთხით რასობრივ სხვაობებს აქვს, რაც შეეხება თვითონ სტატისტიკური განსიმითი გავრცელებით ჰიპერტენზია. მე რამდენადაც გადახედილი მაქვს ამ საკითხებისადმი და რაღაც მომენტებში დამჭირდა ეს სტატისტიკური მონაცემები. ანუ ვერ დავარქმევ რომ ეს რასობრივი დიფერენციაცია. აქ უფრო დავარქმევდი მე კულტურულ, ასე ვთქვათ, დიფერენციაციას, რაც დაკავშირებულია ცხოვრების წესთან, დაკავშირებულია კვებით ჩვევებთან და მეთანხმებით ბატონ ლაშა რომ ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტებია და აი ამასთან უფრო არის დაკავშირებული აი ამ პრობლემის გავრცელება ის დღევანდელ აჩქარებულ ცხოვრების რიტმში, როდესაც დარღვეულია კვებითი ჩვევები, აი ეს სწრაფი კვების ობიექტებზეა გადასული დიდი ნაწილი აქტიური მოსახლეობის, იქ ფიზიკური აქტივობა დაქვეითებულია, იქ ძილის რეჟიმი დარღვეულია, ხო, აი გავრცელება საკმაოდ მატულობს და უკვე ახალგაზრდა ასაკიდან, იმიტომ რომ შესაბამისად ირღვევა მთელი რიგი მეტაბოლური ფუნქციები, წონა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კიდევ ერთი მსმენელი არის ხაზზე. მოგესალმებით, გისმენთ. გამარჯობათ. გამარჯობათ. ბოდიშს მოხდით ძალიან თქვენია რომ ასე მოხუცი ქალი ვარ, მაგრამ რადიოს შეგიძლიათ რადიო მივრებს ცოტათი ჩაუწიოთ. გისმენთ. გულშიცავთა დაავადებები მაქვს ყველანაირი თითქმის სამი ინფარქტი, სტენდირება გაკეთებული, ძალიან მძიმე ვარ, მძიმე. ცოტათი რადიო მივრებს რომ მოცილდეთ შეგიძლიათ? თუდად ისმის თქვენი ხმა. თუდად ისმის? ან ჩაუწიოთ ხმა რადიოს, ან მოცილდეთ ცოტათი. გამორთავს. დიახ, გისმენთ. ეხლა ვერ გაიგეთ ხო რაც გითხრათ. კი, ანუ სამი ინფარქტი გადატანილი და გულსახთა სისტემის პათოლოგია. დიახ. რა შეეცით საქმე ექიმო, წნევის დროს ითქმის სულ მაქვს. ხა კი მაქვს ყველაფერი დანიშნული ექიმის მეთვალყურების ქვეშ არის, არაფერს არ ვიღებ, მაგრამ იც მეწნევა ქუჩაშიც არ გავდივარ, ისე მეშინია. ხო და თან ახლავს ძალიან ძლიერი თავის ტკივილი. მეტად მაგის არაფრით არ მეხსნება, თუ სასწრაფო არ გამოვიძახე და არ გამიკეთეს ნევსი და რაღაც არ მეხსნება თავის ტკივილი. ამ დროს ციფრები როგორ არის წნევის თქვენი? ციფრები დაუშვათ დაიწია, რომ დაიწიოს თავი მაინც რჩება ისევ ტკივილი. და რამდენი ხანია რაც ანტიჰიპერტენზიულ მკურნალობაზე ბრძანდებით?
დიდი ხანია ექიმო. 92 წელს პირველი შემოვიდა მქონდა შეტევა, 92 წლის მერე ვარ ასე. და ვერ მოწესრიგდა წნევის ციფრები? ვერ მოწესრიგდა ვერაფერ, ეხლა კი თითქოს არა უშავს რომ გავადღები რომ არა, მაგრამ აი ღამე ამიწევს დაუშვათ სულ ისე უმნიშვნელო რაღაცა. 140-იც რომ აქ მაშინაც ცუდად ვარ. თანხლები დაავადება გააქვთ რაიმე? გულის შემიური დაავადება. ჭარბი წონა, სიმსუქნე ან დიაბეტი მსგავსი არაფერი? არა. კარგი, დიდი მადლობა კითხვისთვის. საკმაოდ დატვირთული ანამნეზით არის პაციენტი. ესეც ის შემთხვევა, როდესაც ასევე თანხwebdra ჰიპერტენზიის, ანუ მაღალი არტერიული წნევისა და გულის შემიური დაავადების, ანუ სტენოკარდიისა, გარატანილი ინფარქტისა ასევე ძალიან ხშირია და ზუსტად სამიზნე ერთ-ერთი მაღალი წნევის გართულება არის გული და მისი დაავადებები, ამ შემთხვევაში სტენოკარდია, ინფარქტიც, გადატანილი მაქვს. რაც შეეხება თემას, კალბატონმა როგორც თქვა, აწუხებს ის დისკომფორტი, რომ არ არის მოწესრიგებული წნევის მაჩვენებელი, რაც ნიშნავს, რომ რაღაც მომენტში მატულობს, რაღაც მომენტში კლებულობს და მას სხვათა შორის აღნიშნა, რომ ჩივილი, რომელიც მაღალი წნევის დროს ჰქონდა, როცა წნევა ჩამოიწევს, მაინც არ გაუვლის ხოლმე. ახლა რა თქმა უნდა, აქედან ამ თემაზე კაბატონს რაღაც განსაკუთრებულ კონკრეტულ ვერ ვეტყვი. ერთი რაც შემიძლია თქვათ, რომ დღეს არსებობს უამრავი სხვადასხვა ვარიანტი წნევის მაღალი არტერიული წნევის მედიკამენტური მკურნალობისა და ძნელად წარმოსადგენია ის შემთხვევა განსაკუთრებით აი ესეთ ხანდაზმულ კაბატონებში, როდესაც მეორადი ჰიპერტენზიის ალბათობა ძალიან მცირეა, რომ რაღაც კომბინაცია ვერ იქნა შერჩეული იმისათვის, რომ აი წნევა დარეგულირდეს როგორც მოსახლეობაში. მეორე რაც მნიშვნელოვანია, აქაც ძალიან ისეთი ფაქიზი თემა არის აი ეს დარეგულირება, იმიტომ რომ ხშირად ადამიანი გაიზომავს დილით, გაიზომავს შოდღეს, წნევა არ არის და აი ამბობს ხამე თავი მეტკინა, რატომ ხო წნევა არ მაქვს და წნევას თავისებური რითმი აქვს, ბიორითმი, ცირკადული რითმი, დღეღამური რითმი, ასე ვთქვათ. ფიზიოლოგიურად ეს რითმი ნიშნავს იმას, რომ დღის განმავლობაში, ანუ აქტიურ პერიოდში ჩვეულებრივად ნორმალურ შემთხვევაშიც წნევის მაჩვენებლები დაახლოებით 10-20%-ით მეტია, ვიდრე ღამე ძილის პერიოდში. ანუ ძილში მოსვენებულ ღამის პერიოდში წნევა უნდა შემცირდეს აი ამ ფარგლებში. როგორც კი აი ამ ციფრებს ხდება ეს დღეღამური რიტმი, ეს უკვე დარღვევას ნიშნავს და თავისთავად სხვადასხვა ვარიანტები აქვს. ნიშნავს, რომ ის რისკი უკვე მატულობს ხანდახან იმ შემთხვევაშიც, როცა თითქოს წნევა ნორმალურია. ახლა კაბატონმა თქვა, რომ აი ღამე მიწევსო წნევაო და ნუ აქ თავსახად გარკვეული განაწილება მედიკამენტების კომბინაცია შესარჩევია, როგორც ხვდები და მე ვფიქრობ, რომ ეს შეუძლებელი არ არის სრულად დასაშვები. არ ვიცი ახლა რა ზღებულობს, როგორ ღებულობს, მაგრამ მოუგვარებელს ამაში ვერ ვხედავ. რაც შეეხება ისემურ დაავადებასთან კომბინირებულ ჰიპერტენზიას, აქაც ჩვენ დღეს გვაქვს კონკრეტული მითითებები, კონკრეტული არჩევანი, აი ესეთი თანხwebdrისას, რომელი ჯგუფის მედიკამენტებია უმჯობესი, რომელი უფრო უკეთესია, რომ იხმაროს ადამიანმა, პაციენტმა და როგორც წესი უმეტეს შემთხვევაში თუ პაციენტი აყვა ხოლმე შედეგი არის. შედეგი არის. თუმცა ასევე თავის ტკივილი აღნიშნა ჩვენმა მსმენელმა, ჩვენ წინა გადაცემაში ვქონდა სასუნთქის სისტემის დაავადებებზე გადაცემა, სადაც ძირითადად ესე ვთქვათ სიმპტომატიკა ყველა არის ხოლმე და იქ აღნიშნეთ კიდეც, რომ რიგ შემთხვევებში გულის შემიური დაავადებების თუ უკმარისობის დროს გამოყენება და იგივე ანტიჰიპერტენზიული პრეპარატების გამოყენების შემთხვევაში ზოგიერთ პრეპარატს ახასიათებს, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი გვერდითი ეფექტი, მისი გახლავთ ყველა, ხო? აი, ამ შემთხვევაში ეს სიმპტომი, ანუ თავის ტკივილი, რამდენად შესაძლებელი არის დაკავშირებული იყოს, ვთქვათ, იგივე ანტიჰიპერტენზიული პრეპარატებთან? აქ თავის ტკივილი ზოგადად გამორიცხული არასოდეს არ არის, რომ კონკრეტულ მედიკამენტს, იმიტომ რომ იმ მედიკამენტებს, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ ჰიპერტენზიის მაღალი წნევის სამკურნალოდ, აქვს თავისი გვერდითი ეფექტები, მათ შორის ერთ-ერთი თავის ტკივილიც არის. განსაკუთრებით აქ ხაზგაუსმებ იმას, რომ თანხwebdrა არის ისემიური დაავადების სტენოკარდის. აი ამ პრობლემის მკურნალობაში კიდევ არის კონკრეტული ჯგუფი მედიკამენტების, რომელსაც კიდევ უფრო მეტად აქვს
თავის ტკივილი გამოხატული და შესაძლოა ამასთანაც იყოს დაკავშირება. ყოველ შემთხვევაში აქ ფაქტი ის იყო რომ მაღალი იყო წნევა ნორმალური თუ ცოტა ქვევით თავის ტკივილი თითქოს რჩებოდა. გამოსარიცხეს სხვა მიზეზიც თავის ტკივილის და რამდენად ეს მხოლოდ წნევასთან არ რამე მედიკამენტთან არის დაკავშირებული. ეს კიდე ცალკე თემა არის, რომელიც აქედან რა თქმა უნდა რთულად საპასუხოა და შესაბამისად რაც შეეხება ხველას და ჰიპერტენზიას და მკურნალობას რა კი ბატონო ეს ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული გვერდითი ეფექტია რომელიც ახლავს კონკრეტულ ჯგუფს მედიკამენტებისა რომელსაც ვიყენებთ ანტიჰიპერტენზიის მკურნალობის დროს იმდენად ცნობილია ეს გვერდითი ეფექტი რომ უკვე ესეც სამეზობლო თემა ხდება აი შენ ამას სვავ ეკითხები აი მაგანი თუმცა ყველასთან აუცილებლობას არ წარმოადგენს რომ გამოვლენდეს ხო მცირე შემთხვევებში გაცილებით მცირე შემთხვევებში ამ მედიკამენტების გამოყენებიდან ვიდრე იმ შემთხვევებში, როდესაც ისინი ეფექტურია და ეს გვერდითი ეფექტი არ არის. თუმცა არ არის ძალიან იშვიათი და ამიტომ საკმაოდ გავრცელებულია და ჩანს ასე ვთქვათ, ხდება ყურს ხშირად, რომ აი მახველებს იმ წამლის ეფექტი არ იყოს და ასე შემდეგ. უკვე ცნობილი ფაქტია ეს და შესაბამისად, როგორც კი კავშირი თანხმედრა დროში ხდება ამ მედიკამენტის გამოყენებასა და ხველის ეს უფრო მშრალი ტიპის ხველაა ხოლმე და როგორც კი კავშირი დროში ემთხვევა, ნუ უნდა ვიეჭვოთ, რომ ეს შეიძლება მასთან იყოს დაკავშირებული. დიახ და აი ამ ჩამონათვალში რას უნდა ვუფრთხილდეთ, როცა ვკითხულობდი და ერთ-ერთი რასა იყო, ასევე მეორე ადგილზე დგას ასაკი, რომელიც ქალბატონმაც აღნიშნა, რომ ასაკი დიდი არის, ხშირ შემთხვევაში რაღაც გარკვეული ასაკის შემდგომ აუცილებლად დგება მომენტი, როდესაც არის ხოლმე საჭირო ანტიჰიპერტენზიული პრეპარატები. როგორ ნაწილდება ხოლმე ძირითადად ანუ მამაკაცებში უფრო ადრე დგება აღნიშნული საკითხი თქვათ გენდერულად რო განვიხილოთ თუ ქალბატონებში თუ თქვათ ასაკობრივი თემა ზოგადად გულწრფთა სისტემის და დაავადებებს შორის არის ნამდვილად და მნიშვნელოვანია მამაკაცებს და ქალბატონებს შორის სხვაობას ხას გაუსმევ რომ მამაკაცებში შედარებით ადრე იწყება ეს გულწრფთა დაავადებები და მათ შორის ჰიპერტენზიის გამოვლენები და პრობლემები ვიდრე ქალბატონებში, თუმცა გარკვეული ასაკის მერე ეს გარკვეული ასაკი პირობითია და უფრო ემთხვევა ქალბატონებში ჰორმონალური დარღვევების შემდგომ პერიოდს, ანუ ციკლის შეწყვეტის შემდგომ პერიოდს და აი აქედან უკვე ხდება გათანაბრება პრაქტიკულად აი ამ რისკებში და დაავადებების გამოვლენებებში ქალბატონებს და მამაკაცებს შორის. მეორე რაც ასაკთან დაკავშირებით ხაზგასმულია და ძალიან მნიშვნელოვანია და დღეს უკვე მსოფლიო ამასაც სხვა კუთხით უყურებს. აი ხანდაზმულებში და შედარებით ახალგაზრდებში, ასე ვთქვათ, მკურნალობის სტრატეგიები განსხვავდება. აი ხანდაზმულებში აი წეგან ქალბატონმა თქვა საკმაოდ დიდი ხნის ისტორია ჰქონდა და ხანდაზმული ვარო ასე ხაზე გაუსვა. აი იქ გაცილებით ნაკლები აგრესიულობა არის დღეისათვის მოწოდებული წნევის დაწევასთან. კი ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული სამიზნე ციფრები, როდესაც არტერიული წნევას ვკურნალობთ, როდესაც ციფრები მაღალია და ჩვენ ვიცით სადამდე უნდა ჩამოვიყვანოთ ეს ციფრები, მაგრამ აი ხანდაზმულებში და ეს ხანდაზმულობა 75-და ზევით ითვლება ისეთ უკვე და 75-დან ზევით შედარებით აი 75-მდე ასე თქვა შუალედურ ვარიანტად ხანდაზმულობს, მაგრამ 75 ზევით, 80 ზევით უკვე ითვლება ისეთ ციფრებად ასაკის სადაც წნევის დაქვეითება უნდა მოხდეს შედარებით ფრთხილად. აგრესიულობა ანუ მედიკამენტური მკურნალობის გამოყენებისას გასათვალისწინებელია რომ იყოს შედარებით ნაკლები. არ უნდა დაქვეითდეს წნევა ძალიან სწრაფად დროის მოკლე მონაკვეთში. ისიც გასათვალისწინებელია რომ მაქსიმალურად კომფორტულად უნდა გრძნობდეს პაციენტი თავს წნევის დაქვეითებისას და არ უნდა ქონდეს ახალი. რა უნდა იყოს სამიზნე ციფრები და კიდევ უამრავ კითხვაზე არტერიული ჰიპერტენზიასთან დაკავშირებით ჩვენ უკვე რეკლამის შემდგომ დაგიბრუნდებით. მე კი შეგახსენებთ ისევ ტელეფონის ნომრებს, ეს გახლავთ 2921188 და 2921199. თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და დაგვისვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები, ჩვენ კი რეკლამის შემდგომ დაგიბრუნდებით დროებით. რა უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ? ან შემოგიტია ჩაკიკმა. თუ აქტივდათ ხერხემალი ან ვერ შველით სახსრების ტკივილს. გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ. ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე. გადაცემის სპონსორია ლინექსპორტე. ანტიბიოტიკოთერაპიის დროს ორგანიზმის დასაცავად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს.
გადაცემათა ციკლის ოქროს 17 გენერალური სპონსორია ღვინის მაღაზია რეზერვი. ღვინის მაღაზია რეზერვი. ჭეშმარიტი ღვინის მარაგი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით რადიო იმედის ეთერში. დღეს ორშაბათია 17:17-ში ჯანმრთელობის დრო არის. ტალღაზე FM 105.9 და ჩვენი გადაცემის თემა დღეს გახლავთ ძალიან აქტუალური, ეს გახლავთ არტერიული ჰიპერტენზია. მე შეგახსენებთ ტელეფონის ნომრებს, ეს არის 292-11-88 და 292-11-99. თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და დაგვისვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები და დიდი მადლობა მინდა გადავუხადო სარეკლამო სააგენტო პატიო არც არაჩვეულებრივი თანამედროვე სტუდიისთვის, რომელშიც დღეს ჩვენ ვიმყოფებით და ფოტოსტუდია კიკალას ფოტოსესიისთვის, რომელიც ჩვენი ესე ვთქვათ სარეკლამო ბანერებისთვის დამზადდა. ჩვენი გადაცემის სტუმარი აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით კი გახლავთ ექიმი კარდიოლოგი, საქართველოს გულსისახუთა სისტემის რეაბილიტაციის ასოციაციის პრეზიდენტი ბატონი ზურა კლიმიაშვილი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბატონო ზურა. და მსმენელი გვყავს ეთერში, სანამ ჩვენ კითხვას დავსვავთ. მოგესალმებით, გისმენთ? გამარჯობათ. შაქრიანი დიაბეტი, ჰიპერტენზიული დაავადება და თან მაქვს ბრადიკარდია. დამინიშნეს აბრადი და ისე დაეცა გულისცემა წინაღა მოვკვდი. შემიცვალა ექიმმა დამინიშნა კაპტობრივი. ახლა ვღებულობ გლიფორს და ინსულინს. შაქრიანი დიაბეტის. ინსულინს თუ ინსულინს? გლიფორი და ინსულინი. დიახ. გლიფორი და ინსულინი. კი ბატონო. წონის ინდექსი მაქვს საკმაოდ მაღალი 39. შაქრის ციფრები? შაქრის ციფრები უკვე დარეგულირებული მაქვს თითქმის. გუშინ 105 მქონდა, მე 140-მდე ავიდა. დარეგულირებული მაქვს. ფარისებრი ჯირკვალი. ნერვიულობდა ვერაფრით ვერ დავირეგულირებ წნევა, არ ჩამოდის 180 წელი. ფარისებრი ჯირკვალი გამოკვლეული გაქვთ ხალბატონო? ой, არა. ბატონო, თქვენ ხო არა გაქვთ დამატებული მქონდა წნევა ადრე. ანუ ერთი შეკითხვა მომესმა თუ ან დამინიშნეს პირველი წამალი რა თქვით? პირველი წამალი ამრადიპინი. ისე დაიწია რომ კინაღა მოვკვდი. 40-მდე ჩამოვიდა გულისცემა. წნევა თუ გულისცემა? მე შემიცვალა კაპტობრივით. წნევა ჩამოვიდა 40-მდე თუ პულსი? 25 დილა საღამოს. ბატონო, წნევა ჩამოვიდა დაბლა თუ პულსი ჩამოვიდა დაბლა? პულსი ექიმო ძალიან დაბალი მქონდა. იქამდე ფონდობიტა გავისინდი და ზუსტად ისე იყო, წნევის აპარატს არ ვენდე. და ეხლა ხართ რომელ პრეპარატზე? კაპტოპრილზე. დოზირება? დაბალი მაქვს ყოველთვის, ხან 45-ია, 45 და 60-ის თამაშობს გულისცემა. დოზირება კაპტოპრილის ხალბატონო? 0.5-იანი ერთხელ დღეში. დილას და საღამოს ვამ. დილას და საღამოს ვავთ. და რაიმე დამამშვიდებელი ხორ დავამატო. ვალერიანის თესვების ნაყენს ვამ, მაგრამ ვერაფერი, აი 180 ლარი დღეს წელი დღე 180, 165, 100. ასაკითხვენი და შევეცდებით მე რამდენი? 71 და წონის ინდექსი მაქვს 39. დიდი მადლობა კითხვისთვის. საკმაოდ დაწვრთული არის ანამნეზი აქაც ბატონ ზურა. მე ალბათ ჩემი კუთხით მაინც რეკომენდაციას მივცემდი, რომ ფარისებრი ჯირკვალი გამოეკვლია ხო ბრადიკარდიასთან მიმართებაში და რა თქმა უნდა სხეულის მასის ინდექსი შესამცირებელი არის, მით უმეტეს როდესაც უკვე წონასთან ერთად დიაბეტი არის შეჭიდული და პლუს ამას ემატება გულსისახუთა სისტემის პათოლოგია. რამდენად შეიძლებოდა ვთქვათ აღნიშნულ პრეპარატებს გამოეწვია ეს ახლა ის პრეპარატები, რომელიც დაასახელა, ასე ვთქვათ,
გულის სემის სიხშირის ანუ პულსის დაქვეითებას ნაკლებად იწვევენ, ეს შეიძლება ისედაც თქვა ქალბატონმა, რომ ისედაც დაბალი პულსი მაქვს და შეიძლება გარკვეული წნევის ციფრების მკვეთრი ცვალებადობის დროს შეიძლება იყოს რეფლექსურად აი გულის სემის შეცვალა ან შემცირება ან დახშირება, ეს უკვე დამოკიდებულია სიტუაციურად. ეს ერთი. რაც შეეხება მეორეს, ნუ ახლა მედიკამენტი რომელიც ახსენა, რომელსაც რეგულარულად იღებს, დღეს უკვე არ გამოიყენება ხანგრძლივ, ასე ვთქვათ, სამკურნალოდ, როგორც ასე ვთქვათ, ხანგრძლივ დროის განმავლობაში. ის ერთ-ერთი შეუცვლელი მედიკამენტია, სწრაფად როცა გვჭირდება ეფექტის მიღება, აი მაღალი წნევის დროს, ისიც ექიმი უნდა გადაწყვიტოს დოზა და რა დროს და რო. კიდევ ვიმეორებ, დღეს არსებობს უამრავი საშუალება მედიკამენტების, მათი კომბინირებული ვარიანტების, რომლებიც ძალიან ეფექტურები არიან არა მარტო წნევის დაქვეითების და ასე ვთქვათ რეგულირების და ამაში კიდევ ერთხელ გულისხმობ აი ვახსენეთ ღეღამური რიტმის ასევე ნიშნულობა, ხო? არა მარტო ამ კუთხით, არამედ იმითაც რომ მათ დაამტკიცეს გართულებების თავიდან აცილება ისეთების, როგორც არის ინფარქტი, ინსულტი, თირკმლების პრობლემები, თვალის და ასე შემდეგ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა და ამას იმიტომ გავუსვი რამდენჯერმე ხაზი. ასე რომ ქალბატონს ალბათ მე მივხვდი რომ ის ექიმთან ნამყოფი არა ერთხელ როცა ამბობს რომ წონის ინდექსი ესე იგი ეს თემა უკვე მისთვის რაღაც გარკვეულად ნათელია და შესაბამისად ფიქრობ ისევ და ისევ ენდოკრინოლოგი და კარდიოლოგის ერთობლივი გადაწყვეტილებით შესაძლებელია კონკრეტული მედიკამენტური მკურნალობის მონახვა, რომელზეც ის თავს უკეთ იგრძნობს. დიახ და აუცილებელი არის რა თქმა უნდა დიაბეტთან ერთად მან რა თქმა უნდა სწორი კვება დიაბეტის ერთ-ერთი მკურნალობის ტაქტიკა არის და წონის კორექცია უნდა მოხდეს აუცილებლად და ბრადიკარდიის შემთხვევაში ასევე ერთ-ერთი ენდოკრინული დაავადება ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგია უნდა გამოირიცხოს. ჩვენ სანამ ეს მაღალი წონით არის თითქმეტეს. დიახ. ჩვენ სანამ გავიდოდით რეკლამაზე საუბრობდით სამიზნე ციფრებზე, ასაკობრივ ესე ვთქვათ ზღურებში. აი რო განვიხილოთ თითეული მათგანი მაგალითად როგორი იყოფა ჯერ კარდიოლოგიაში ესე ვთქვათ ასაკი და შემდგომში სამიზნე ციფრები რა არის? კი ბატონო, ანუ ძალიან საინტერესოა, აი წელს გამოიცა ახალი სახელმწიფო გზამკვლევი, იგივე გაიდლაინი ჰიპერტენზიის, არტერიული ჰიპერტენზიის მართვისა, ევროპული ვარიანტი. და ზუსტად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიახლე ზუსტად სამიზნე ციფრებს შეეხება ამ გაიდლაინში. კერძოდ, პირველი ასაკობრივი კატეგორია სად იყოფა ზღვარი? ეს არის 65 წელი, 65 წელს ქვემოთ და 65 წელს ზემოთ. 65 წელს ქვემოთ ასაკობრივ ზღვარში უფრო მეტი, ასე ვთქვათ, აგრესიულობა, უფრო დაბალი მაჩვენებლებია სამიზნე ციფრებად მიღებული და ეს არის 130 ქვევით ზედაწნევა, ანუ სისტოლური წნევა და 80 ქვევით ქვედაწნევა. ანუ 130-80-ზე დაბლა უნდა იყოს. თუ გახსოვთ, წინა მოწოდებებში იყო 140-90-ზე ქვევით. აი ეს შეიცვალა უფრო დაქვეითდა. ეს ეხება 65 წელს წლამდე ადამიანებს. ხო, უფრო ახალგაზრდებს. აი 65 წელზემით კატეგორიაში იქ ნაკლებ აგრესიულობას გვეუბნებიან და სამიზნე ციფრები არის 140 ქვევით, ისევ, თუმცა ქვე და ისევ 80 ქვევით. ეს მაინც შეცვლილია, ქვედაწნევა 90-ზე უკვე აღარ არის საუბარი 80 ქვევით. მეორე რაც მნიშვნელოვანია და ახალგაზრდასმელი არის ის, რომ ადრე არ იყო ხოლმე ამაზე მინიშნება, სადამდე ქვევით, სადამდე შეიძლება დავწევოთ. იმ პირებში, ვისაც უკვე პრობლემა დადგენილი აქვს, ანუ დიაგნოზი აქვს არტერიული ჰიპერტენზიის და ვიწყებთ მკურნალობას და ვცდილობთ რომ მივახციოთ სამიზნე ციფრებს, თქვი უკვე რომ აი ეს ციფრებია, მაგრამ გვირჩევენ რომ არ ჩამოწიოთ 120 ქვემოთ უფრო. ანუ აი ესეც მნიშვნელოვანი ნიუანსია, რომ არ იყოს 120-ზე ქვემოთ დაწეული, იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ ზედმეტ სარგებელს უკვე აღარ გვაძლევს ეს ამ ციფრის ქვევით დაწევა წნევის და შეიძლება რაღაც გარკვეული დისკომფორტების მოგვცეს კი ბატონო შეგრძნებების დონეზე, ჩივილების დონეზე და სხვა გართულებების დონეზეც კი. ანუ ეს მნიშვნელოვანი ნიუანსია სამიზნე ციფრებთან მიმართებაში. რაც შეეხება თანხმობრივ მდგომარეობებს, აქაც საინტერესოა და ჩვენ რამდენჯერმე შევეხეთ ამ თემას, რომ ჰიპერტენზია თანხმობრივ მდგომარეობები და მე დაგითხრათ, რომ
ჰიპერტენზია როგორც ასეთი ცალკე განყენებულად, ძალიან მცირე პროცენტში არის ადამიანების, ვისაც მხოლოდ ჰიპერტენზია, მაღალი წნევა აქვს და არაფერი სხვა არ აქვს. ეს არის ძალიან მცირე პოპულაციაში პროცენტი აი ესეთი ტიპის ადამიანების. როგორც წესი, უმეტეს შემთხვევაში ეს არის თანხვედრილი სხვადასხვა თანხმლებ მდგომარეობებთან და ეს თანხმლებ მდგომარეობები, რომლებიც ჰიპერტენზიასთან ერთად მნიშვნელოვანი საკითხი არის, რათა განხილული იქნას და სწორი მკურნალობა იქნას, უამრავია. ეს არის, დიაბეტი ვახსენეთ, ისემიური დაავადება, სტენოკარდია ვახსენეთ, სიმსუქნე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა და ასე ვთქვათ, ჰიპერტენზია. იქ არის ფილტვების ქრონიკული დაავადებები, იქ არის თავის ტვინის სისხლის გადატანილი ინსულტები, იქ არის თირკმლის პრობლემები, იქ არის პერიფერიული არტერიების დაავადებები და უამრავი სხვა და რომელთა გარეშე თითქმის ჰიპერტენზია ცალკე თითქმის არა, თვალხედველობის სხვადასხვა პრობლემები და შეიძლება ასეთ შემთხვევებში ასევე აი ახალ გაიდლაინში გზამკვლევში მოწოდებული გვაქვს კონკრეტულ თანხმედრისას რა სამიზნე ციფრებზე შეიძლება ვიყოთ ასე ვთქვათ ორიენტირებული მიმართული და უმეტეს შემთხვევაშიც აქ ისე პრინციპში გვაქვს ესეთი თემა რომ ვიყოთ აი ახლა თქვენ უფრო ენდოკრინოლოგი და ახლა კარდიოლოგი ზევართ აი ამ თემას უფრო შევეხები ამ შემთხვევაში აი ასაკობრივი ზღვართან ისევ 165-ის ქვევით გვირჩევენ 130 ქვევით, მაგრამ არა მეტი ვიდრე, არა ნაკლები ვიდრე 120, ხოლო სხვა უფრო ასაკიან პაციენტებში ჩარჩოს სამიზნე ციფრებისა გვირჩევენ 130-140 შორის ზედაწნევის 80-70 ქვედა წნევის. აი ამ ჩარჩოს გვირჩევენ, რომ ასეთი ტიპის პაციენტებში მივიღოთ და ჩვენ გვაქვს კონკრეტული ასევე რჩევები სხვადასხვა თანხმლებით მდგომარეობების დროს რა გავითვალოს. ძალიან მნიშვნელოვანი ახლა ჰიპერტენზიაზე მაღალ წნევაზე ვსაუბრობ და ხაზ გაუსმევ რომ თავის ტვინის სისხლის მიმოქცევის მოშლის დროს რაც ხშირი თანხმედრაა და ერთ-ერთი ძალიან ისეთი ხშირი გართულება ჰიპერტენზია და მით უმეტეს დიაბეტის თანხლებისას თუ ორივე ერთად არის. მწვავე შემთხვევებში არ ვეცადოთ უცბად წნევის. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, იმიტომ რომ აი ან ახლობელი ოჯახის წევრი ან მეზობელი შევა ან ვიღაცა არის და აი წნევა აქვს მაღალი და აბა საჩქაროდ მივცეთ წამალი და წნევა დაუწიოთ. არ მოგვიწოდებენ ამისგან არ გვირჩევენ ამას, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში იმ წნევის დაქვეითება შეიძლება უფრო მეტი პრობლემა და შეუქმნას ადამიანს და გაუარესოს მდგომარეობა თვითონ იმ თავის ტვინში სისხლის მოუქცევის უფრო მეტად გარმავებით, მოშლის გარმავებით და პრობლემის უფრო პროგრესირებს. ამიტომ ასეთ შემთხვევაში ექიმს უნდა მივმართოთ სასწრაფოს და მე უკვე მათიციან სად და როგორ ძალიან დიდი მადლობა. მე დიდი მადლობა მინდა ასევე გადავხადო გადაცემათა ციკლის ოქროს 17-ის გენერალურ სპონსორს, ღვინის და ალკოჰოლური სასმელების საერთაშორისო კონკურსის საქართველოს ღვინის სამშობლოს თანაორგანიზატორს, ღვინის მაღაზია რეზერვს და აქვე მინდა შევახსენო მსმენელს ჩვენი ტელეფონის ნომერი, ეს გახლავთ 29211921199. თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ და დაგვისვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები, ჩვენ კი რამოდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით დროებით. რა უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ? ან შემოგიტია ჩაკიკმა? თუ აქტივდათ ხერხემალი ან ვერ შველით სახსრების ტკივილს? გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ? ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე. გადაცემის სპონსორია ლინექსპორტე. ანტიბიოტიკოთერაპიის დროს ორგანიზმის დასაცავად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაცემათა ციკლის ოქროს 17 გენერალური სპონსორია ღვინის მაღაზია რეზერვი. ღვინის მაღაზია რეზერვი. ჭეშმარიტი ღვინის მარაგი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით რადიო იმედის მსმენელებს ტალღაზე FM 105.9 დღეს ორშაბათია და 17:17-ში ჯანმრთელობის დრო არის. დღეს ძალიან აქტუალურ საკითხზე ვსაუბრობთ. ჩვენ ეს გახლავთ არტერიული ჰიპერტენზია და მასთან დაკავშირებული პრობლემები. ჩვენი სტუმარი კი გახლავთ საქართველოს გულსისხლთა დაავადებების პრევენციისა და რეაბილიტაციის ასოციაციის პრეზიდენტი, კლინიკა კარდიონეტ პინეოს ხელმძღვანელი ბატონი ზურა კლიმიაშვილი და მე მინდა ასევე შეგახსენოთ ჩვენი ტელეფონის ნომრები. ეს არის 2921188 და 2921199. თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და დაგვისვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები. ბატონ ზურა, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ჩვენ ვსაუბრობდით რეკლამამდე, ესე ვთქვათ, ასაკობრივ ზღვარსა და სამიზნე არტერიული წნევის სამიზნე ციფრებს
თან დაკავშირებით. პრინციპში თქვით ეს ციფრები თუ დღეისათვის რა მოწოდებები გვაქვს, ერთი რაღაც რასაც ასე მინდა ხაზზე გაუსვა, რაღაც რამდენჯერმე წინა საუბრებში შევეხეთ ამ თემას, კერძოდ ის რომ მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა მაღალი წნევის მკურნალობისა სამიზნე ციფრებზე დაყვანა მაჩვენებლების, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია თუ რა საშუალებით ხდება ეს. ანუ კიდევ ერთხელ გაუსმევ ხას რომ დღეისათვის ცალსახად აღიარებულია რომ გარდა წნევის ციფრების შემცირებისა და თუნდაც სამიზნე ციფრების მიღებისა ძალიან მნიშვნელოვანია თუ რა მედიკამენტით რა საშუალებით ხდება აი ამ ციფრების მიღება, სამიზნე მაჩვენებლების მიღება და არავინ აღარ კამათობს იმაზე რომ პრინციპულად მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი გაკეთდეს იმ მედიკამენტებით, იმ სამკურნალო საშუალებებით, რომელთაც გააჩნიათ მტკიცებულებები ჩატარებულ კვლევებში, რომ მათ გარდა წნევის შემცირებისა მოახდინეს დაავადებას გართულებათა თავიდან აცილება. ამიტომ ურჩევ ყველას, ვისაც ეს პრობლემა აქვს, რომ კომპეტენტურ ექიმებთან კონსულტაციისას მიიღონ ის რჩევები და დანიშნულება, რაც ამ შემთხვევაში არის დღეისათვის მოწოდებული. ჩვენ ხშირად ვახსენეთ აქ ვთქვათ იგივე ენდოკრინულ პათოლოგიებთან არტერიული წნევის კავშირი და ერთ-ერთ მიზეზად ესე ვთქვათ, რაც უნდა ვუფრთხილდეთ ჩამონათვალში არტერიული წნევის დროს ეს არის ჭარბი წონა და ზედმეტი კილოგრამები ამ შემთხვევაში და პლუს აქვე ესე ვთქვათ დავუმატებ ამ კითხვასაც კვების თავისებურებები. ნუ ცხადია ის რომ ვთქვათ ჭარბი წონა და სიმსუქნე ერთ-ერთი მაპროვოცირებელი ფაქტორი არის არტერიული წნევის განვითარების, თუმცა არიან ადამიანები, ვისაც არ აქვს ჭარბი წონა და სიმსუქნე, მაგრამ იგივე არასწორი კვებიდან გამომდინარე შესაძლებელი არის იყოს მათთან განვითარებული არტერიული ჰიპერტენზია. მადლობა ამ საკითხის წამოწევისთვის, იმიტომ რომ ცალსახად მე პირადად ცალსახად ვფიქრობ, რომ სწორედ აქ არის ყველაზე დიდი ნაღმე ჩადებული ამ პრობლემისა და არა მარტო ამ პრობლემისა, სხვათა შორის გულსიზრახთა დაავადებების ზოგადად და უფრო მეცაც ვიტყვი არა მარტო გულსიზრახთა დაავადებების, თვითონ ონკოლოგიური დაავადებების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კვება არის ის უმთავრესი თემა, საიდანაც იწყება ჯანმრთელობა და საიდანაც იწყება დაავადება და როდესაც კვება და ქცევა კვებისადმი დარღვეულია, არასწორია, აი იწყება პრობლემები, რომელიც ნელ-ნელა შემდგომ წლების განმავლობაში გროვდება, ორგანიზმის უამრავი რეზერვი აქვს ამა თუ იმ პრობლემის დაფარვისის კომპენსაციისთვის, მაგრამ მე ყველაფერს ზღვარი აქვს და როცა გამოვლინდება უკვე ჩივლე, ეს უკვე ნიშნავს, რომ საკმაოდ შორს ვართ წასული. რა თქმა უნდა, სიმსუქნე ახსენეთ, როდესაც სიმსუქნე გვაქვს თვალწინ ესეც უმეტეს შემთხვევაში არის გამონაკლისები, როდესაც სხვადასხვა ენდოკრინოლოგიური დაავადებების გამო ხდება ეს წონის დაგროვება და სიმსუქნის მიღება, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ეს ისევ არაჯანსაღი კვებისა და არასწორი ცხოვრების წესთან არის დაკავშირებული, ფიზიკურ აქტივობასთან, არასწორ კვებასთან და საბოლოოდ გამოხატულება მოდის წონის დაგროვებასთან, სიმსუქნესთან, რაც უკვე ნიშნავს, რომ აქ ერთობლივად გვაქვს აი სხვადასხვა რისკ ფაქტორების ერთად ბუკეტი, რომელიც ძალიან უადვილებს უკვე სხვადასხვა დაავადებას განვითარებას და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა არტერიული წნევას. დღეისათვის არტერიული წნევა, როგორც ასეთი დაკავშირებულია, ნუ პათომექანიზმების დონეზე, კერძოდ იმ პრობლემასთან, რომ სიზარღვის კედელი მარტივად რომ ვთქვათ, უხეშდება, კარგავს თავის ელასტიურობას და კარგავს უნარს გარემოში მომხდარი ცვლილებების დროს მოახდინოს შესაბამისი რეაქცია, ადაპტაცია. გარემოში წნევა შეიცვალა, ხო? ან აცივდა, ან დაცხა, ან ტენიანობა მოემატა და ასე კლიმატის ცვლილებების დროს სიზარღვე არის პირველი მოპასუხე შეგუებაში. როდესაც ეს უნარი დაკარგულია, ყალიბდება ნელა მყარი წნევის მატება, ვეღარ ხდება უკვე ასე ვთქვათ მარტივად თუ რა გააკეთოს და მუდმივად ასე დაჭიმულია, დაძაბულია და ვიღებთ არტერიული ჰიპერტენზიას. აი ასეთ დროს პირველი რაც ისევ და ისევ ეს ხო დროში დაგროვილი პრობლემების გამოვლენა ზუსტად პირველი რაც არის ისევ და ისევ არის გარკვეულად და რომ ცხოვრების წესში მოაწესრიგო და ეს ისევ და ისევ პირველ რიგში კვებით უნდა დაიწყოს. ხშირად ესმის ხოლმე რომ აი კვებაზე როცა პაციენტებთან ვიწყებ საუბარს რომ აი დიეტა ის არ შეიძლება ეს არ შეიძლება ალბათ დავეთანხმებით ლაშა რომ აქ არ არის საუბარი რა შეიძლება და რა პირველ რიგში აქ არის საუბარი წესიერ მოწესრიგებულ ჯანსაღკვებაზე რომელიც თავის თავში გულისხმობს განაწილებას, რაოდენობას, საკვების რაციონს და რა თქმა უნდა ახლა ის უნდა გავითვალისწინოთ, რაც არ არის ჯანსაღი საკვები თვითონ, რომ ის არ იყოს
დიდი რაოდენობით და ხშირად ჩვენს მოხმარებაში, ხო? ანუ ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიური კომპლექსიც უჩნდებათ ადამიანებს, რომ აკრძალვის აკრძალვები არ უყვართ. მithumetes საქართველოს ხო და ყოველთვის ვცდილობ, რომ აი ეს თემა გაიგონ, რომ აქ აკრძალვაზე კი არ არის იმდენად საუბარი, რამდენადაც ყოველდღიურ ცხოვრებაში კვების მოწესრიგება. დიახ, და ერთ-ერთმა მსმენელმა Facebook გვერდზე მოგწერა აი ლაივის მსვლელობისას, რომ რამდენად შესაძლებელი არისო დაკავშირებული იყოს, თქვათ, არტერიული წნევის ჰიპერტენზიის განვითარება ნაღლის ბუშტის დაავადებების დროს. ნუ აქაც რა თქმა უნდა კვება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, ხო? ბაქოში ნაღლის ბუშტის პრობლემაც ისევ და ისევ არასწორი კვებიდან მოდის. რა თქმა უნდა, უშუალოდ ნაღლის ბუშტის რაღაც კონკრეტულმა პრობლემა, თუნდაც კენჭის განვითარება, ესე პირდაპირ წნევის როგორც ჰიპერტენზიის პრობლემის ჩამოყალიბება შეიძლება არ მოგვცეს, მაგრამ ორგანიზმი არის ერთმთლიანი. ამიტომ ნებისმიერი პრობლემა, ამ შემთხვევაში ნაღლის ბუში არსებული კენჭის დაავადება, კენჭოვანი შეიძლება იყოს საბაბი მიზეზი აი ამ პრობლემის გამოხატულებისა, გამწვავებისა, მაპროვოცირებელი ფაქტორი ამ შემთხვევაში წნევის აწევისა, იმის გამო რომ რაღაც დისკომფორტი შექმნა ორგანიზმში და ამით ისე და ისე სიძარღვა ვერ უპასუხა შესაბამისად, ხო? აი აქედან გამომდინარე ჩვენ როდესაც კვებაზე ვესაუბრებით და ჩვენ ძალიან ხშირად გვიწევს შეიძლება უფრო მეტად ხშირადაც კვებაზე საუბარი ჩვენ პაციენტებთან ჭარბიწონის და სიმსუქნის დროს მე მახსენდება ერთ-ერთი ესეთი პაციენტი რომელსაც თანხლები დაავადება სიმსუქნესთან ერთად ჰქონდა არტერიული ჰიპერტენზიაც რომლის გამოც ღებულობდა ანტიჰიპერტენზიულ პრეპარატს და ჩვენ როდესაც მსგავსი დაავადებები რა თქმა უნდა თანხლები არსებობს ხოლმე კვებასთან, ანუ სწორკვებასთან ერთად ვაფრთხილებთ მათ თუ დიაბეტი არის, თქვათ, გარკვეული მონაცემები ჩაინიშნოს დღიურში პაციენტმა და მოგვიტანოს შემდგომ სწორი კვების პრინციპების დაცვის დროს და თუ არტერიული ჰიპერტენზია არის თანხლები, რა თქმა უნდა, ვაფრთხილებთ იმასაც, რომ წნევის კონტროლიც მოახდინოს ხოლმე და მახსოვს რამოდენიმე დღის შემდგომ, როდესაც მოვიდა ეს ციფრები ცოტათი ისე არეულად ქონდა ესე ვთქვათ, ანუ თავიდან იწყებოდა მაღალი ციფრებით, შემდეგ უცებ იყო ძალიან დაბალი ესე ვთქვათ წნევა და შემდგომ ისე რაღაცა ზემოთ ადიოდა და მე როდესაც ვკითხე შემდგომში რომ თუ მიმართეთ კარდიოლოგს, რატო იყო ესეთი ცვალებადობა და ასე შემდეგ, თვითონ მიპასუხა, რომ უმარილო კვებაზე იყო პაციენტი და აი ძალიან დამივარდაო ესე ვთქვათ წნევაო და მე რატო არ მიმართეთ მეთქი კარდიოლოგს და მე ისევ მარილის ჭამა დავიწყეო და ისევ დარეგულირდაო არტერიული წნევასთან ერთად, აი მარილს რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს არტერიული წნევის ესე ვთქვათ პროვოცირებაში და განვითარებაში, ამას უკვე რეკლამის შემდგომ გავიგებთ ჩვენ ბატონ ზურასთან ერთად. მე დიდი მადლობა მინდა კიდევ ერთხელ გადავუხადო გადაცემათა ციკლის ოქროს 17-ის გენერალურ სპონსორს, ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების საერთაშორისო კონკურსს, საქართველოს ღვინის სამშობლოს თანაორგანიზატორს, ღვინის მაღაზიათა რეზერვს და სწორედ ღვინოზეც გვექნება ჩვენ მომდევნო ბლოგში უკვე შეკითხვა ღვინისა და არტერიული ჰიპერტენზიის თანხმედრაზე. რამოდენიმე წუთში რეკლამის შემდგომ დაგიბრუნდებით დროებით. რა უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ? ან შემოგიტია ჩაკიკმა? თუ აქტივდათ ხერხემალი ან ვერ შველით სახსრების ტკივილს? გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ? ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე. გადაცემის სპონსორია ლინექსპორტე. ანტიბიოტიკოთერაპიის დროს ორგანიზმის დასაცავად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაცემათა ციკლის ოქროს 17 გენერალური სპონსორია ღვინის მაღაზია რეზერვი. ღვინის მაღაზია რეზერვი. ჭეშმარიტი ღვინის მარაგი.
კიდევ ერთხელ მოგესალმებით რადიო იმედის მსმენელებს ტალღაზე FM 105.9. დღეს ორშაბათია და გადაცემა 17-17-ში ჯანმრთელობის დრო არის და ჩვენ საუბრობთ დღევანდელ დღეს ძალიან აქტუალურ საკითხზე. ეს გახლავთ არტერიული ჰიპერტენზია და მასთან დაკავშირებული პრობლემები. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი გახლავთ საქართველოს გულსისხლთა დაავადებების პრევენციისა და რეაბილიტაციის ასოციაციის პრეზიდენტი, კლინიკა კარდიონეტ ბინეოს ხელმძღვანელი ბატონი ზურა კლიმიაშვილი და ჩვენი ტელეფონის ნომრები გახლავთ 292 11 88 292 11 99. თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ და დაგვისვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები. ბატონ ზურა, ჩვენ საუბრობდით კვებასთან მიმართებაში, არტერიული ჰიპერტენზიის განვითარება და კვება, რამდენად ერთმანეთთან მჭიდრო კავშირში არის და ერთ-ერთი ესე ვთქვათ მაპროვოცირებელი ფაქტორი შეიძლება ითქვას, რომელიც არის ხოლმე საზოგადოებაში, ესე ვთქვათ წვავე განხილვის საკითხი, ეს გახლავთ მარილი. რამდენად შესაძლებელი არის მარილმა მოახდინოს პროვოცირება, ან მისი შემცირებით რამდენად შესაძლებელი არის არტერიული წვევის, ესე ვთქვათ პრევენციის გაკეთება. საინტერესო თემა არის და აქტუალური, რაც თავარია დღეს უამრავი სტატია, ასე ვთქვათ, შრომა, კვლევებიც კი ამ კუთხით მიდის, რომ აი მარილის მოხმარება, მისი ზედმეტობა და კავშირი წნევის მატებასთან არტერიული ჰიპერტენზია, რა თქმა უნდა არსებობს. რა თქმა უნდა, ჭარბად მარილის მოხმარებამ შესაძლოა როგორც დაავადების განვითარებას შეუწყოს ხელი, ისე უკვე არსებული შემთხვევაში გაართულოს მედიკამენტების ეფექტურობა და გაართულოს მიზნის მიღწევა, ხო? ეს ეხება მარილის, სუფრის მარილზე ვსაუბრობთ, ხო, ჭარბ მოხმარებას. რა თქმა უნდა, ის პრობლემაა, რომელზეც დღეს უამრავი მტკიცებულება არსებობს და ამას მოუყვა დაკურებები ის, რომ საკვებრაციონში განსაკუთრებით აქ ისე მივდივართ ეგრეთ წოდებს სწრაფი კვების ობიექტებს, სადაც და გარკვეული ასე ვთქვათ დამზადებულ სხვადასხვა საკვებებთან, ჩიფსის ტიპის და სადაც ეს ბევრია და მარილის შემცველებია. რა თქმა უნდა, აი ამათმა გახშირებამ რაციონში, საკვებ რაციონში გაზარდა პოპულაციაში არტერიული წნევის და ამას მოყვა ის, რომ აი ეს გაიზარდა აქ მარილის შემცველობა საკვებ რაციონებში, ამას მოყვა ავტომატურად. რა თქმა უნდა, ეს კავშირი არსებობს და შესაბამისად აქედან წამოვიდა იმის თეორია და მსჯელობა, რომ მარილის შემცირება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტია, როდესაც ჩვენ პაციენტს ვესაუბრებით სწორკვებაზე, სწორ ცხოვრების წესზე, მედიკამენტურ მკურნალობაზე, იქ აღნიშნავთ, რომ თუ ის ჭარბად მოიხმარს მარილს, მაშინ ეს აუცილებლად უნდა შეამციროს. ახლა რაც შეეხება მეორე მხარეს, ჩვენ ვსაუბრობთ ამაზე. ძალიან საინტერესოა, ხო, კარგით, თუ არ ხმარობ ჭარბად მარილს, მაშინ რა ვქნას, კიდევ შევამცირო. აი აქ ბევრი კითხვის ნიშნები რჩება, ანუ სად არის ის ქვედაზღვარი? მოდით მაშინ მე ამ კითხვას ასევე შევაფასო. ჭარბი მარილი, რა თქმა უნდა, ხელს უშლის და პრობლემის მოგვარებას და მავნებელია. ასევე დავსვავ კიდე ჭარბი შაქარი. კი. ჭარბი ცხარე, ამასაც ბევრი შეიძლება საუბარი. მოდით მარტივად თქვა, ჭარბი წყალი რომ მივიღოთ, ზომიერება არის მნიშვნელოვანი, ყველა საკითხში. ჭარბი მნიშვნელოვნად განაპირობებს ის მარილი, ამ შემთხვევაში სუფრის მარილთან დაკავშირებით უკვე დაგროვდა ეს ინფორმაცია და ნუ აი გამოვლინდა, რომ ის უშუალო კავშირი, მაგრამ ჭარბი ნებისმიერ შეიძლება იყოს მავნებელი და მათ შორის ღვინოც. ხო, რა თქმა უნდა, მათ შორის ზომიერების ფარგლებში მეტნაკლებად ძალიან საინტერესო თემა არის ღვინო, იმიტომ რომ ორივე დამოკიდებულება არსებობს, ადამიანი, პაციენტი ერთი ყურიდან იგებს, რომ ვიღაცამ აი სასტიკად არ შეიძლება და ამ დროს მეორე ყურიდან იგებს, რომ რატომ გარკვეულად ღვინო სასარგებლოა, ხო? ეს მე თუ მკითხავთ, ეხება ნებისმიერ ბუნებაში რაც კი რამ არსებობს ზოგადად, თუ არსებობს მარილი, ესე იგი მას თავის დანიშნულება აქვს ჩვენთვისაც. თუ არსებობს წყალი, მასაც, თუ არსებობს შაქარი, მასაც, თუ არსებობს რაღაც კონკრეტული ხილი, პროდუქტი, ყველაფერს აქვს თავის დანიშნულება, ოღონდ გარკვეულ ზომაში, გარკვეულ მომენტში, გარკვეულ შემთხვევაში, გარკვეული რაოდენობით რაც თავარია. რაც შეეხება ღვინო, ეს რა თქმა უნდა, ამას ერთ-ერთი ჩემი საყვარელი თემა არის, იმიტომ რომ ნამდვილად მით უმეტეს საქართველოში ღვინო ერთ-ერთი პატივსაცემი სითხეა და თემა არის, რომელიც მასთან ჩვენი ისტორია ძალიან მჭიდრო კავშირშია, ღვინოსთან, ვასთან და მთელი მითების და ასე ვთქვათ მხატვრობა, ნაწარმოებები, კლასიკა შექმნილი ამ თემასთან მიმართებაში, ხო?
ღვინო თავსახად არის ჯანმრთელი, რა თქმა უნდა, ჩვენ პროდუქტი, საუბრობთ სწორად დაყენებულ იმ ტრადიციულ ღვინოზე, რომელსაც არ ეხება არანაირი, ასე ვთქვათ, ფალსიფიცირება, ხო? ის არის თავის თავში გულისხმობს ჯანმრთელ პროდუქტს, რომელშიც არის უამრავი სასარგებლო ნივთიერება და მათ შორის ის ნივთიერებებიც, რომლებიც პირდაპირ მოქმედებენ, თქვათ, ათეროსკლეროზის საწინააღმდეგოდ, რომლებიც ხელს უშლიან სხვადასხვა დაავადებების განვითარებას, მათ შორის ანთებითი დაავადებების განვითარებას, ხო? თუმცა, აი, როდესაც საქმეზე მიდგა და შეისწავლეს ამ ნივთიერებების რაოდენობა, ცალ-ცალკე აღებული, თქვათ, იქ ფლავონიდები არის, რეზერვატორია ცნობილი, რომ ათეროსკლეროზის საწინააღმდეგოა. როდესაც ამ კონკრეტული იმიდა რაოდენობიდან ამოიღეს რაოდენობა, აი, ამ ცალკე ნივთიერების აღმოჩნდა, რომ ისი შემცველობა იქ რეალურ შემცველობასთან, რომელიც რაღაც ანტიათეროსკლეროზის ეფექტისთვის არის საჭირო, მნიშვნელოვნად დაბალია იმულ უფაში, რაც ღვინოში. თუმცა ფაქტია, რომ მას ცალსახად აქვს დადებითი შეგრძნება. ის არ არის მარტო ის ნივთიერება. კი, რა თქმა უნდა, აქ არის კომბინაცია. და ღვინო არის კიდევ ერთხელ ხაზგასმა, როდესაც მე ღვინოებთანაც მქონია ხოლმე საუბარი, ეს არის ცალსახად ცოცხალი ორგანიზმი. ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ყურძნის ჯიში, მისი დაყენების ტექნოლოგია მნიშვნელოვანია რა ტიპის და ჩვენ ქართველებს ამის ძალიან დიდი ტრადიცია გვაქვს. ძალიან მნიშვნელოვანია ვინ აყენებს, ანუ რა ხასიათის კაცი აყენებს, რამდენად დადებით ემოციის კაცი აყენებს, იმიტომ რომ ეს ემოცია იქიდება და მე ასე უკან გადმოდის, როდესაც სხვაგან მიდის, ხო? ეს მნიშვნელოვანი თემებია და ვისაუბრეთ ასევე ფსიქოემოციურ დატვირთვასთან ღვინის, ანუ ღვინოს, როდესაც იღებს ადამიანი, ის უნდა დადგეს კარგ ხასიათზე, დადებითი ემოციებით აღიჭურვოს და მე ეს ემოციებიც გასცეს და ეს ყველაფერი ორგანიზმზე, რა თქმა უნდა, ასევე დადებითად მოქმედებს. ნუ ეს ახლა ძალიან მოკლე დროში, ასე ვთქვათ, ცოტა სხვა კუთხით შევხედეთ ღვინოს, მაგრამ ნუ არსებობს ასე ვთქვათ, სხვადასხვა კვლევითი მონაცემებით, კვლევები ჩატარებული მასთან დაკავშირებით, რომ ის რეალურად დაავადებით ზეგავლენას ახდენს გარკვეულ ზომაში, ზომიერებაზე საუბარი, ათეროსკლეროზის საწინააღმდეგო მიმართულებით, ხო? აი ეს ძალიან ისეთი მნიშვნელოვანია და ზომიერ რაოდენობაში თუ რაღაცა კონკრეტული წინააღმდეგ ჩვენება სხვა პრობლემის გამო არ არის, ალკოჰოლისადმი, აუტანლობა და კიდევ სხვა კუჭ-ნაწლავის ღვიძლის პრობლემები, ის არის სასარგებლო ნივთიერება, რა თქმა უნდა. თქვენი რეკომენდაციით ზომიერება რამდენ მილilitrში გამოიხატება? რა თქმა უნდა, ეს ძალიან პირობითია და უამრავი ანეკდოტია, ხო, ამ თემაზე შექმნილი, რომ ადამიანი ექიმმა რო უთხრა პაციენტს ერთი ჭიქა დალია დღეში, იმაში შეაგროვა და ბოლოს დალია, ხო, და უამრავი სხვადასხვა ამ ტიპის ისინი. რა თქმა უნდა, სადლზე ვახშამზე ღვინის ჭიქი და ეს ქართველებმა იციან რასაც ქვია ღვინის ჭიქა და აქ აღარ გვინდა ასე თქვა ანეკდოტები, იმიტომ რომ არა ბაკალი, რა თქმა უნდა, ის ჩვენთვის მოცემული ღვინის ჭიქა. თლილი ჭიქა ეგრეთ წოდებული. ხო, აი წელში გამოყვანილ ჭიქებსაც უძახიან, ხო, უფრო ისეთი. მოცემული ჭიქა, ის არის სასარგებლო რაოდენობა. თუ ადამიანს ამის სრული აქვს, არა თუ აქაც ორი მომენტია, ეს მას უნდა სიამოვნებდეს, როცა იღებს, ხო, თუ წამლა დანიშნულს იღებს, იქ შეიძლება წამლის ეფექტი მიიღოს და ის ეფექტი რაც ღვინოს უნდა კონდეს არ. და რა შეეხება ხა თუ მეგობრებთან ერთად ზის ადამიანი და იმ წრეში ზის, ასევე თუ რაღაც გარკვეულ მიზეზს გამო ცოტა მეტი რაოდენობის მიღება არა აქვს შეზღუდული, ეს ექიმის გამო მიიღოს ამის რჩევა. ის ზომი ცოტა მეტი რაოდენობა საღამოს განტვირთვისას ასევე სასარგებლო შეიძლება იყოს, იმიტომ რომ იმ მეგობრებთან, ახლობლებთან ისევ დადებითი ემოციების თემა არის და ხო, აქ ეს ამას ყველაფერს სწორი გაგება უნდა, სწორი აღქმა უნდა და აი ეს ახლა დიდი სასმისები და ანტი და ერჭიქას რომ დალევს ადამიანი და უკვე ავიწყდება ის მეგობარის თავის და ყველაფერი რა თქმა უნდა ასეთი ზომიერებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მე ძალიან მიყვარს ესეთი გამონათქვამი, ჯერ კიდე ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-4 საუკუნეში იყო ბერძენი ფილოსოფოსის მიერ, რომ ყველაფერი სამკურნალოა და ყველაფერი საწამლავია, უბრალოდ უნდა ვიცოდეთ დოზები, ხო? ამ შემთხვევაში ჰიპოკრატეს კიდევ უფრო კარგად აქვს ეგ ნათქვამი, თუ არ გინდა რომ წამალი გახდეს საჭმელი, მაშინ საჭმელი გახადე წამალი. შენი წამა. ნუ ხო, არაჩვეულებრივი არის, რა თქმა უნდა და არ შეიძლება როცა არტერიული ჰიპერტენზია და გულსახმელთა სისტემის რომელიმე დაავადებაზე ვსაუბრობთ, არ შევეხოთ თამბაქოს და მის მოხმარებას. ამ შემთხვევაში რამდენად მჭიდრო კავშირი არის არტერიული ჰიპერტენზიასთან. ესეთი ტიპის მავნე ჩვევა, რა თქმა უნდა, პირდაპირ კავშირში ჩვენ თქვით, რომ თვითონ არტერიული ჰიპერტენზია არის დამოუკიდებელი რისკ ფაქტორი გულსახმელთა დაავადებების განვითარებისთვის.
ამავე დროს მას აქვს თავისი რის ფაქტორები, რომლებიც ხელს უწყობენ არტერიული ჰიპერტენზიის განვითარებას. თუ უკვე ის რის ფაქტორები არის და პლუს დაერთო ამას წნევის მატება, უკვე ძალიან წეგნ ვახსენეთ, სიტყვა ბუკეტი იქნება იმისთვის, რომ მივიღოთ ისეთ სერიოზული გართულებები, როგორიც არის მიოკარდიუმის ინფარქტი, ინსულტი, თირკმლის დაავადებები, ხედელობის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში თამბაქო, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ეს ამაზეც არ კამათობენ პრინციპში სოფლიოში აღიარებული თემა, რომ მის მავნეობის შესახებ არა მარტო მწვერვალის, არამედ გარშემოყოფების და აბსოლუტურად მისასალმებელია ის ბოლო დროის აქტივობები, რაც ამ კუთხით განხორციელდა ჩვენს ქვეყანაში და სხვათა შორის, როდესაც მიხდება კოლეგებთან ან უცხოეთში საუბარის ყველგან არ არის აი ამ დონეზე დღეს რაც საქართველოში შეიქმნა ის სიტუაცია, რომ ეს დახურულ სივრცეებში საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში ეს აქტუალურია. კი უმეტესგან ეს არის და უფრო ადრე იყო, თუმცა არა ყველგან და ხალხსახად მისასალმებელია. მე ერთ რამესაც გეტყვით, რომ თვითონ მწველებიც აღიარებენ, რომ უირ ეს რა კარგია და არავინ დანებების შემდგომ. არა, დანებების შემდგომაც და ის რომ აი და ის სივრცეებში სადაც არ შეიძლება ის ხო ერთი თავიდან იყო რაღაც ეჭვები, რომ ცოტა გაძნელებული იქნებოდა ამის განხორციელება, მაგრამ კი, და ერთ-ერთი ფაქტორი არის იმისა, რომ თქვათ მწველებისთვისაც გარკვეულად შემცირდა მოხმარების რაოდენობა, ვინაიდან ცოტათი სიზარმაცეც ამას ხალხსახად დადებითი გავლენა აქვს ზოგადად, მისასალმებელია და ხარდასაჭერია, ამაზე ორი აზრი არ შეიძლება იყოს. და ღვინის შემდეგ არ შეიძლება არ შევეხოთ ასევე ძალიან მნიშვნელოვან და პრინციპში სასიცოცხლო სითხეს, რომელსაც ქვია წყალი. ხშირ შემთხვევაში არის ესეთი, ესე ვთქვათ, მითები იმასთან დაკავშირებით, რომ აი ვთქვათ და რა თქმა უნდა ეს მეტნაკლებად დასაშვები არის, რომ სუფთა წყლის მიღება გარკვეულწილად იწვევს არტერიული ჰიპერტენზიის წნევის ციფრების მატებას, ესე ვთქვათ. თუმცა ეს ალბათ მეტნაკლებად მაინც მარილიან საკვების მიღებასთან არის დაკავშირებული. თუმცა ასევე არსებობს გარკვეული კვლევები იმის შესახებაც, როდესაც პირიქით სითხის მიღება ერთ-ერთ სამკურნალო მეთოდად არის არტერიული ჰიპერტენზიის მკურნალობაში. და ისევ მივდივართ ტერმინთან ზომიერება და სიჭარბე და ჭარბი, ხო? რა თქმა უნდა, ჭარბი მარილი ამ კუთხით ავტომატურად ზრდის მოთხოვნას წყლის მისაღებად, მარტივად რო ვთქვათ, იმისათვის რომ მიღებულმა სითხემ გაანეიტრალოს მიღებული ის მარილი, რომელიც ორგანიზმში ქსოვილებში გადის და იწვევს ეს იწვევს ბევრ სითხეს. ბევრი სითხის მიღება ავტომატურად ტვირთავს ორგანიზმს და იქ თუ უკვე არის შესაბამისი საფუძველი და ეს პირველ რიგში ისევ და ისევ ეხება სიზარღვებს და მათ ფუნქციურ მდგომარეობას. თუ უკვე არსებობს მათი დარღვევა, აი უკვე მარტივად წარმოჩინდება წნევა მწვევის მატებით და თავისი სიმპტომატიკით, რომელიც თქვენ დასაწყისში ქონდათ საუბარი, ხო? ჭარბი, ეხლა სრულად ახალგაზრდა ორგანიზმში ვისაც არ აქვს აი ამის არანაირი საფუძველი, ხო? ახლა შედარებით ზედმეტი მარილი მიიღო, ცოტა მეტი წყალი დალია, ეს არანაირი წნევის აწევას, იმიტომ რომ ორგანიზმს აქვს ამის ბალანსირების უნარი და იცის როდის რა გააკეთოს, ხო? მაგრამ თუ წლების განმავლობაში, ხანძლივი დროის განმავლობაში იგივე ეს მარილის მოხმარება არის გამუდმებით ესე ჭარბად, ან კიდევ ერთხელ გავუსმენ ხალხს, ნებისმიერი რაღაც პროდუქტის, რომელსაც ჭარბად მოხმარებას დავარქმევთ, იგივე შაქრის, ან სანებლებლის, ან ნებისმიერი, ასე ვთქვათ, მსგავსი რამის, ნებისმიერ შეუძლია მოქცეს პრობლემა. რაც შეეხება წყალს, ისეთივე ცოცხალია, ზოგადად წაღვინოზე საუბრობდით, ამაზე ბევრი თემებია შექმნილი. ცოცხალის სითხია და რა თქმა უნდა ის ორგანიზმისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და აუცილებელი ნივთიერება და მის გარეშე არ არსებობს ხო სიცოცხლე და ამაზე კიდევ ცალკე თელი ის არის. წყალი აუცილებელია. აქაც ისევ და ისევ რაოდენობაზე, ზომიერებაზე ვსაუბრობთ. არის საუბარი რომ დღეში დაახლოებით 2 ლიტრამდე წყალი ადამიანს აუცილებლად ჭირდება ნორმალური ფუნქციონირებისათვის და ეს რეალურად ალბათ ასეც არის. უბრალოდ უნდა გავითვალისწინოთ თუ იმ ადამიანებში, ვისაც აქვს არტერიული ჰიპერტენზია, ანუ მაღალი წნევა, ან განსაკუთრებით გულის უკმარისობა, ამ შემთხვევაში, აი ამ ხრივ ამ შემთხვევაში ცოტა მეტი, ასე ვთქვათ, ყურადღება ჭირდება წყლის რაოდენობრივ მიღებას, რომ არ მოგვივიდეს ზედმეტი. ეს ჯობია კონკრეტულმა ადამიანმა კონკრეტულ შემთხვევაში ექიმთან გაარკვიოს და ექიმი ძალიან კონკრეტულ მითითებებს მიცემს, როდის როგორი ჯობია რაოდენობრივ მაგრამ ის რომ აი საერთოდ არ დალიო ან რაღაცა დალიე ერთბაშად ეს არასწორია, ეს არის ძალიან ინდივიდუალური თემები.
წყლის აუცილებლობის, წყლის აუცილებლობის შესახებ მეგონი არავინ არ კამათობს მის გარშე არ არსებობს სიტუაცია. ჩვენი გადაცემა ნენო დასასრულს უახლოვდება. ჩვენ ავღნიშნეთ გადაცემის დასაწყისში, რომ არსებობს ესეთი სპეციალური დღე, მსოფლიო ჰიპერტენზიის დღე, რომელიც მაისში აღინიშნება და ყოველწლიურად მათ აქვთ კონკრეტულ თემატიკას ეძღვნება, ესე ვთქვათ, აქციები, რომელსაც წლის განმავლობაში ახორციელებენ და მე გადავავლეთ თვალი, ესე ვთქვათ, 2005 წლიდან დღემდე მათ სლოგანებს და შემდეგი ნაირად ესე ვთქვათ გამოიყურება 2005 წელი გააცნობიერე მაღალი წნევა, 2006 წელი მკურნალობა, მიზანი, ფოკუსი, არტერიული წნევის კონტროლი, 2007 წელი ჯანსაღი კვებითი რეჟიმი, ჯანსაღი არტერიული წნევა, 2008 წელი გაიზომეთ არტერიული წნევა სახლში, 2009 წელი მარილი და მაღალი წნევა, 2 ჩუმი მკვლელი, 2010 წელი ნორმალური წონა, ნორმალური სისხლის წნევა, 2011 წელი იცოდე შენი წნევის ციფრები და სამიზნე წნევა, 2012 წელი ჯანსაღი ცხოვრების წესი, ჯანსაღი სისხლის წნევა, 2013 წელი ჯანსაღი გულის ცემა, ჯანსაღი არტერიული წნევა, 2014-2018 წლების იცოდე საკუთარი წნევა. ესეთი იყო და წელს საქართველოში ერთ-ერთ ფრანგულ კომპანიას სერვეს ჰქონდა ასევე მაისში ესეთი აქცია საქართველოს ფარგლებში გაიზომე წნევა, ამას შენთვის გეუბნები, ხო? ძალიან წარმატებული აღმოჩნდა, ხო? ეს და მნიშვნელოვანი არის ნამდვილად საქართველოს მოსახლეობისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი და მე ვფიქრობ, ამას თავისი ეფექტი ჰქონდა. და პრინციპში მადლობაც უნდა უთხრათ კომპანიას სერვიეს იმისთვის, რომ ესეთი კარგი ინიციატივა წამოიწყო, შეასრულა, განახორციელა და ამას თავისი ეფექტი აქვს. კი, მე ვიცი, რომ მთელ საქართველოს ესე ვთქვათ რეგიონებში მასშტაბით განახორციელეს მათ აღნიშნული აქცია და რა იქნება თქვენი ესე ვთქვათ სლოგანი, მესიჯი, რჩევები, რეკომენდაცია მსმენელის არტერიულ წნევასთან დაკავშირებით? რეზიუმეს სახით ძალიან მოკლედ მინდა ვთქვა, პირველი ის რომ ერთხელ გაზომილი წნევა თუნდაც მაღალი არ ნიშნავს, რომ უკვე დაავადება აქვს ადამიანს, ეს ერთი. წნევის არტერიული ჰიპერტენზიის დიაგნოზი აუცილებლად უნდა დადგინდეს სამედიცინო დაწესებულებაში ექიმის მიერ, ეს ერთი. მეორე, ძალიან მნიშვნელოვანია მედიკამენტური მკურნალობის გამოყენებისას იმის გათვალისწინება, რომ კონკრეტულ მედიკამენტს აქვს მტკიცებულება არა მარტო წნევის შემცირებისა, არამედ გართულების თავიდან აცილებისა. ანუ ეს უნარი აქვს და აი ამ ასეთი მედიკამენტების გამოყენება პრინციპულად მნიშვნელოვანია. და ბოლოს მესამე, ჩვენ ისედაც თემატურად ბოლოს ისევ ცხოვრების წესს ვეხებოდით. და მეგობრებთან როცა ამ საკითხზე დისკუსიობთ ხოლმე, ყოველთვის ეს მომდის აზრად, რომ ის გადის დრო, უამრავი სიახლე მოდის, ტექნოლოგიები ვითარდება, მედიკამენტები ძალიან ეფექტური და მაღალი მტკიცებულებებით შემოდიან და ჩვენ აი ეს არსენალი გვიგროვდება, მაგრამ გადის დრო, იცვლება გაიდლაინები, იცვლება მედიკამენტები, მიდგომები იცვლება, არ იცვლება მხოლოდ ერთი, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი არის აუცილებელი იმისთვის, რომ ჯანსაღი კვება, ნორმალური ფიზიკური აქტივობა, ძილი და მავნეჩვევებისგან თავისუფლება იმისათვის, რომ ჩვენ არ მივიღოთ არტერიული ჰიპერტენზია. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ზურა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე შეგახსენებთ, რომ დღეს ვსაუბრობდით ჩვენ არტერიულ ჰიპერტენზიაზე და ჩვენი სტუმარი გახლდათ საქართველოს გულსისხლთა დაავადებების პრევენციისა და რეაბილიტაციის ასოციაციის პრეზიდენტი, კლინიკა კარდიონეტის პინეოს ხელმძღვანელი ბატონი ზურა კლიმიაშვილი და მე გემშვიდობებით პრინციპში დღევანდელ დღეს მომავალ ორშაბათს დაგიბრუნდებით უკვე ძალიან ასევე აქტუალური საკითხით პრინციპში, როგორც ვიცით 14 ნოემბერს მსოფლიო საერთაშორისო დღე გახლავთ შაქრიანი დიაბეტის ბრძოლასთან დაკავშირებით და სწორედ რომ შაქრიანი დიაბეტზე გვექნება 12 ნოემბერს შემდგომ ორშაბათს უკვე ჩვენ გადაცემა, თქვენ შეგიძლიათ ორშაბათამდე, ანუ შემდგომ გადაცემამდე მოგწეროთ Facebook გვერდზე თქვენთვის საინტერესო საკითხები, თქვენთვის საინტერესო კითხვები, რომელსაც ჩვენ აუცილებლად გავცემთ პასუხს. მე კი ამ ინფორმაციით გემშვიდობებით, უკვე მომავალ ორშაბათამდე ბედნიერ კვირას გისურვებთ. რა უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ? ან შემოგიტია ჩაკიკმა? თუ აქტივდათ ხერხემალი ან ვერ შველით სახსრების ტკივილს? გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ? ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე.